უბრალოდ. ხო რა, აზიანებს ხალხს. სოფელ ურეხში იზოლდა ქობულაძის სახლის თავზე ქვები უკვე ერთი თვეა ცვივა. სახლის დიასახლისი ყოველდღე თავად ხედავს, როგორ ეცემა ქვები სახურავს, მაგრამ ვერაფრით დაადგინა ვინ და საიდან ისვრის. აქედან აი ღებულობს და ასე სვება. და არ არის ხმელი. გარაჟის უკან კარზე იყო, გარაჟში შედიოდა, არ ვიცი დასაძინებლად რა. მერე რა ვიცი, დადიოდა რა, ვხედავდით ადამიანს. მერე ორი კვირის უკან ჩამწყნარდა ეს ყველაფერი, ხო და დაიწყო ქვების სროლა. ქვების სროლის ფაქტმა სოფელი პანიკაში ჩააგდო. პოლიცია გამოიძახეს, თუმცა სამდღიანი მეთვალყურეობის შემდეგ ვერც სამართალდამცველებმა დაადგინეს სროლის ტრაექტორია და იმ ადამიანის ვინაობა, ვინც ათობით ადამიანს შიშის ქვეშ ცხოვრებას აიძულებს. დავინახე ადამიანი იყო, თეთრი ჩაცმული კოფტა, შორტიკი იყო, ცოტა ჩვენთან შორს იყო. და ეს ცდებოდა რომ გამოექნებია აქ, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ დავინახეთ და შიშით გამოვიქეცით, იქ აღარ გავჩერებულ ვარ. სოფელ ურეხში ეჭვი აღარ ეპარებათ, რომ სახლს ქვებს არამიწიერი არსება ესვრის. ადგილობრივები ახლა ქობულაძეების ეზოსთან მიახლოებასაც კი ვერ ბედავენ. პანიკაში ჩავარდნილი მოსახლეობა საღამოს საათებში სახლიდან გასვლას ერიდება. პოლიციაც ედევნება გარბის, იგენო სამი-ოთხი იყვენ გარბოდნენ მაშინ, მას მისის ერთად ისინიც გარბიან. ვერაფრით ვერ გაქრება, ხელად გაქრება. უთხარით ძაღლი, მაგრამ ძაღლიო არ არისო სროლა არ შეიძლებაო, რა ვიცი რა კანონებია. ისეთი ვიღაცა გამოგვიგზავნ, რომ აქ ჩასაფრთონ ბაღჩაში და დაგვეხამარონ ყანაში. შიშის ქვეშ ვართ 24 საათი. შეშინებული ხალხი ბავშვებს ეზოში სათამაშოდ ვეღარ უშვებს. ადგილობრივებმა სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე ფქვილი მოაბნიეს, თუმცა ნაკვალევი მაინც ვერ დააფიქსირეს. ამის გამო ურეხში უფრო მეტად გაძლიერდა მოსაზრება, რომ ქობულაძეების სახლს თავს არამიწიერი არსებები ესხმიან. სოფელ ურეხის ახალმა ამბავმა გასულ კვირას მთელი საინფორმაციო სივრცე მოიარა. სოფელ ურეხში კი ხალხი უბრალოდ პანიკაშია, ვერაფრით ვერ გაარკვიეს რა ხდება მათ თავს, ანუ ვინ ესვრის ქვებს ერთადერთ საცხოვრებელ სახლს, თუმცა როგორც ჩვენ გადაცემაზე მუშაობის დროს შემდეგ მოვიკვირდეთ, მსგავსი შემთხვევები თბილისშიც მომხდარა და საქართველოს სხვა რეგიონებშიც. საღამო მშვიდობისა, მადლობა რომ შემოგვიერთდით. ეს არის თოქ-შოუ 100 გრადუსი. გინდ დაიჯერეთ, გინდ არა, მითები თუ რეალობა, ეს თემა შევარჩიეთ დღევანდელი ჩვენი გადაცემისთვის და ვისაუბრებთ გარკვეული პარანორმალური მოვლენების შესახებ, რომელიც საზოგადოებას აქვს. ნაწილს ჯერა, მეორე კი ფიქრობს, რომ ეს ყველაფერი აბსურდია. ძალიან დიდი მადლობა ჩვენი სტუდიის სტუმრებს, რომლებიც შემოგვერთდნენ და ჩვენთან ერთად იმყოფება. ბატონ გიგლა, თქვენთან მინდა გადმოვიდე პირველი კითხვით. რეალურად რასთან გვაქვს საქმე, რა ხდება სოფელ ურეხში თქვენი აზრით? ეს არის ტიპიური გამოვლინება პოლტერგეისტის. პოლტერგეისტის ფენომენი დიდი ხანია მეცნიერებაში ცნობილია, ზოგადად მსოფლიოში. და აი შემთხვევა, რაც ურეხში ხდება ეხლა ქვების როლასთან დაკავშირებით, მინდა გითხრათ, რომ პირველი ფაქტი პოლტერგეისტის ამ გამოვლინების ამგვარი ფორმისა დაფიქსირდა ჯერ კიდევ 355 წელს ჩვენ წელთა აღრიცხვამდე. ეს პარანორმალური მოვლენების ისტორიკოსთათვის და ექსპერტებისთვის ცნობილია და სწორედ ესეთი გამოვლინება ჰქონდა ამას გერმანიის ერთ-ერთ ქალაქში. რა არის თავად პოლტერგეისტი? პოლტერგეისტი სამეცნიერო განმარტებით გახლავთ მოხმაურე სული. პოლტერგეისტი სხვა ფენომენია, ის დაინახო ვთქვათ თეთრ შორტებში, როგორც ქალბატონი ამბობდა თქვენ სიუჟეტში, ჩემთვის მაგალითად წარმოუდგენელია, მაგრამ ზუსტად იგივე შემთხვევა ქვების სროლის, მე ასავალ-დასავალში დავწერე 10-12 წლის წინ ალბათ, დედამ მომიყვანა 14 წლის ბიჭი, დათუნა, არაჩვეულებრივი ბავშვი. თვითონ ამ ბავშვს ცემდა. აი იჯდა ხო სავარძელში, გადმოუბრუნებდა სავარძელს, გადმოაგდებდა, მუცელში ურტყავდა. ათრევდა კედელს ახეთქებდა. არამიწიური ძალა, ეს უხილავი იყო, ეს ბავშვი გრძნობდა ამ ძალას. ჯვრებს გლეჯდა, სასულიერო ლიტერატურას ხევდა, შეეძლო რაღაც ნივთები მოეპარა, გადმოეყარა სიტყვაზე, ჭურჭელს დედამისი ჩიოდა, რომ აიღებს ამ თეფშებს კაცო ერთი ადგილიდან მეორედ, რაღაც ნივთები მოქონდა კიდე, თქვენ წარმოიდგინეთ ფულიც. ეს ოჯახი გაიხიზნა თბილისიდან, ვაკეში ცხოვრობდნენ და ქუთაისში ამ ქალბატონს ჰქონდა სახლი და ეს ბავშვი გაარიდა თბილისს და წაიყვანა სახლი. აი რომ მივიდნენ, მანქანიდან გადმოვიდნენ, მანქანა დგას ეზოში და რომ შევიდნენ, მანქანას დაუშინდა ქვები. აი დიდი საკმაოდ ისეთი ანუ სადაც დადის ადამიანი დასდევს ეს არამიწიური. კი, ის გამოყვებათ სადაც არ უნდა წახვიდეთ. თუ ვთქვათ იმ სივრცეში სადაც თქვენ ცხოვრობთ, პორტალი არ არის გახსნილი, როგორც. როგორც ამბობენ პარანორმალური მოვლენების მკვლევარები და ეს თქვენს ენერგეტიკულ არხშია შემოსული და პირადად თქვენთან არის კავშირში ეს მოხეტიალე სული. აი როგორ ხდება, იცით? ეს მოხეტიალე სული ვინ არის? აი მიტარებსაც ეძახიან, აბსულებს, ქართულში კარგი სიტყვა გვაქვს. ეს არის გამწარებული სული, რომელიც მაგალითად მოკვდა ან წამებით მოკლეს სიტყვაზე, ან უდროოდ ვთქვათ რაღაცა ტრაგიკულად დაიღუპა, ან მაპატიე და ძალადობის მსხვერპლი გახდა, ან გაუპატიურეს. ისინი ვერ ტოვებენ ამ სივრცეს, ვერ გადიან, აბსულები არიან, გამწარებული სულები არიან და ისინი პოულობენ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ მათი მსგავსი ენერგია და ეს როგორც წესი ნათესავები არიან ხოლმე, რო იცოდეთ. ბატონ გია სულაქველიძეს მინდა ვკითხო, ბატონო გია, რეალურად არსებობს საშუალება. ბუნებრივია, ადამიანების ერთ ნაწილს ჯერ ამის დანარჩენს არ სჯერა და ახლა ალბათ როდესაც ეკრანთან ზღის, ფიქრობს, რომ ეს არის ერთი დიდი სისულელე, თუმცა ბუნებრივია ყველა მოსაზრებას არსებობის უფლება გააჩნია. შეიძლება მაგალითად, რომ ადამიანს, რომელსაც სჯერა და დარწმუნებულია, რომ მასთან სახლში ცხოვრობს არამიწიერი არსება, იგივე ავსული ან ასე შემდეგ, მაგალითად თავი დააღწიოს ამ ყველაფერს და აღარ იყოს ეს დევნის მსხვერპლი? მე ჯერ ამ შემთხვევაზე გიპასუხებთ, ეხლა ვეცდები ავხსნა ეს ფენომენი. პირველი ესე იგი რა არის, რომ ამ ქვების სროლა, როდესაც ხდება, ეს არის უბრალოდ ყურადღების მიქცევა იმ, ნუ პოლტერგეისტს თუ დავარქმევთ, ნუ დაარქვეს რადგანაც სულია და ეს აღარ შეიცვალა ამ ფენომენის მიმართ სხვა რამე დასახელება, ანუ სულის გამოხღატულებაა და აი ამ შემთხვევაში არავის არ უთქვია, რომ აი ქვა მოხვდა, ფანჯარა ჩაამტვრია, ან ვიღაცა დააზიანა, ან რამე და ეს არის ესე იგი გამოჩენა იმისა, რომ სადღაც დასვა ქვა და ნიშანი მისცა და ეხლა მე უბრალოდ ვფიქრობ, რომ ეს გამოსავალი იყო იმ პიროვნების, იმ თეთრებში ჩაცმული პიროვნების ამ ადამიანების მხრიდან გამოხატვა, რომ იმიტომ რომ პირდაპირ რო ეთქვათ, რომ ასე ხდება, შეიძლება სხვა მიმართულება მიეცა და ყურადღება არ ყოფილიყო. ამიტომ ეს არის გამოსავალი, თორე თვითონ ბევრს დაებადება, მე ბოდიშს ვიხდი ერთადერთი კითხვა, როდესაც მსგავს ისტორიას მოისმენს, რომ ვიღაცა სახლს ესვრის ქვებს, დაებადება კითხვა, რომ ფსიქიკურად არის სწორად გაწონასწორებული ადამიანი. მე მოპატიეთ, მაგრამ ბუნებრივია ეს კითხვა დაებადება. ეხლა თუ მეცნიერულად მიუდგებით, ხო, პირადად მე მქონდა შემთხვევები, აი ამ პოლტერგეისტის, ჩემ ახლობელს ჰქონდა ასეთი შემთხვევა, ერთ სახლში იყო და დილას, როდესაც გაეღვიძა, ფანჯარაზე წრეები დაეხატა. ნუ ეს არ იქნებოდა ყურადღების მისაქცევი, მამაოც მოიყვანეს ყველაფერი თითქოს, მაგრამ მერე გადავიდა ახალ სახლში. და იმ სახლში ზუსტად გამთენიისას 4 საათზე დაემართა თვით ალება. ანუ ეს ფაქტია, ეს ზუსტად ის გამოხატულება ეძინა და შალვლის ქვედა მხრიდან დაეწყო ცეცხლი, ესე იგი მოეკიდა ცეცხლი. ეს ნაღდი ფაქტია. მივიყვანეთ ჩვენ ცოცხალი ადამიანი ცოცხალ ადამიანზე, მერე წავიყვანეთ შესაბამის კლინიკაში, გადანერგვაც კანის გადანერგვა. ანუ რა არის, რომ ეტყობა გაბრაზებული იყო თვითონ, ასეთი ახსნაა, რომ ამ ადამიანს დაყვა ის სული. და ეს დადასტურებული ფაქტია, რომ იქ რაიმე არ არსებობდა წყარო, რითაც შეიძლებოდა მას. მე თვითონ როგორც ექსპერტი ვიყავი, მერე წავიყვანეთ ყველა ის გარშემო, ვინც ამაში მეტნაკლებად ჩახედული პიროვნებები იყო და ვნახეთ, რომ ეს მართლა ასე, ანუ დამწვრობა იყო შიგნიდან. შიდა მხრიდან იყო დამწვრობა და ეს შარვალის ზედა ფენა არ იყო. გავაგრძელებ გიას დაწყებულ თემას. ესე იგი, ჩვენმა ფოტოკორესპონდენტმა რაღაც სხვა მასალაზე იყო წასული, აქვე ქართლში თბილისთან ახლოს არის ეს სოფელი, სამწუხაროდ სახელი არ მახსოვს, მაგრამ ეს სასავალ დასავალში დავბეჭდე იმ ადამიანების გვარები, სახელები მისამართი, ყველაფერი შეგვიძლია ამოვიღოთ, ვნახოთ. და საოცრება ხდებაო, მითხრა კაცო. ოჯახში ეწვევათ რაღაცეებიო. ამა მაგალითად ლეიბზე დადებული ბალიში. ამ დროს საწოლს ცეცხლი არ უკიდია. ნაჭრები, ხო, ნაჭრები, აი გარდერობში ეედო ამ ქალბატონს შესაკერი, კაბის შესაკერად რაღაც ნაჭრებს ყიდულობდნენ ადრე. იყო ესეთი ისა, რა ქვია, მაღაზიები ნაჭრის ყიდულობდნენ და ესე იგი რო გამოაღებ ხო ამ კარადას. კარადას ცეცხლი არ უკიდია და ნაჭერი იწვეს შიგნით. როგორ შეიძლება ნაჭერი დაიწვეს ერთ კარადაში და ესე იგი მე რომ ჩავედი ნოდარი, აი ჩემს თვალწინ ხო, მავთული ქონდათ გაბმული აივანზე, რომელზეც ქონდათ ცარეცხი გადაკიდებული. აი ამ მავთულზე გადაკიდებულ ცარეცხს წაეკიდა ცეცხლი. და გაოცებულები იყვნენ, იმათაც შეძრეს ცა და დედამიწა. ჯერ ეგონათ ხალიჩა დაიწვა მაგალითად. ჯერ ეგონათ რომ ვიღაცა რაღაც ასაალებელ ნივთიერებას ყრიდა. მართლა დაუჯერებელი ისტორიებია. ჩვენთან ერთად სტუდიაში იმყოფება ქალბატონი მარინე, რომელიც ცხოვრობს თბილისში და მასაც ჰქონდა იდენტური შემთხვევა, როდესაც მის უბანში ცვიოდა ქვები, ოღონდ ვერ დაადგინეს ვერაფრით, საიდან ცვიოდა ეს ქვები. ქალბატონი მარინე, გვიამბეთ თქვენი ისტორიის შესახებ. დაახლოებით 7 წლის წინ ჩვენთან ნაძალადევის რაიონში დაიწყეს ქვების სროლა. გამოუძახეთ პატრულს. შეგვეშიდა და ვიფიქრეთ, რომ ვიღაცა ისვისო, მაგრამ ფაქტიურად არავინ არ, დიდი ქვები, თან ქვედა მხრიდან, აი როგორც აქედან ზევით ესე ისროდნენ ქვებს. გავიხედეთ იქ თან გვეშინოდა ეხლა რომ მივიდეთ იქ, ჩვენ არ მოხვდეს ეს ქვები. თუმცა თქვენ არ გვხვდებოდათ ეს ქვები. არ გვხდებოდა, მთელი ორი კვირა მიმდინარეობდა ეს ამბავი. იქ მეზობელთან, მერე მეზობელთან დგმური იდგა უკან, ჩვენ სახლის უკან. და ეს გოგო ჩვენთან გამოიყვანდა ხოლმე თავისი ქმარი დილით სამსახურში რომ მიდიოდა, ეშინოდა. იმისი გამოსვლა, კარები ხო დახურული ქონდა და უცბად გავიგებდით ამ კარების ხმას, იმის და საშინელ ხმას, გაღების და ისევ მიჯახუნების, გავიდოდით ხოლმე შეშინებული თან გვეშინოდა და შევხედავდით კარები ღია იყო. ესე იგი დახურული კარები. ნუ ეს იქ ფანჯრები კიდევ, ამათ გისოსები დაუგრიხეს ის. მერე მთელი მეზობლები რამდენი ახლა ნათესავები ისინი ყველა იქიდან, აქედან ქვეყნის ისინი იყვნენ მოსულები. დღისით მზისით ცვივა ქვები. თან ზოგი დიდი ქვები იყო. ხან ჩვენ წინ დავარდებოდა, ხან უკან, მაგრამ ჩვენ არავის არ გვხვდებოდა. ორი კვირა მიმდინარეობდა, პატრულს დაუძახეთ ერთი სამჯერ. ვერ დაადგინეს სამართალდამცველებმა. ვერ დაადგინეს. ისე თვითონ ისე შეეშინდათ მერე იმ პატრულებს, დაგვანებეთ თავიო თქვენთან რაღაცა ხდება არანორმალური ალბათო. რატო ფიქრობთ რომ ეს შეიძლება იყოს ზებუნებრივი ძალის მოქმედება ან არამიწიერი არსების მოქმედება? ხო შეიძლება ვინმე ხულიგანი რომელიც ისროდა ამ ქვებს? მასე მეგონა, მე რომ დღეს წინა დღით არ ვიყავი სახლში და რომ მოვედი მეორე დღეს, ჩემი მამიდაშვილი იყო ჩვენთან და მეუბნება რომ წუხელისო პატრულს გამოუძახეთ მე და მაიამო ქვებს ისროდნენ. მეთქი ქვების სროლის გულისთვის რა პატრულს გამოუძახეთ ეზოში ვდგევარ, განა რა ქვა იყო მეთქი რომ მაგას როგორ გამოუძახეთ. ვდგევარ ესე და უცბად მეზობლის ქვედა მხრიდან მოდის დიდი ქვები. გავშლი, მე ეს ამხელა ქვები საიდან თან როგორ შეიძლება ხა ქვევიდა მხრიდან ამხელა მანძილზე ისვრის ზევით. თან მეშინია წინ რომ მივიდე, მერე დავიწყე ჩხუბი. მეთქი ვინ ისრის ქვებს, მაგრამ თან მივიწე წინ. კაციშვილი არ იყო, ვდგევარ ესე და მოდის ქვები. არავინ არ იყო აბსოლუტურად მეზოში. და რის შემდეგ შეწყდა ეს ქვათა ცვენა თქვენს თვითონ ისინი მერე სამი დღე ისინი აღარ იყვნენ, ეშინოდათ სახლში. ისინი რომ აღარ იყვნენ, ქვების სროლა შეწყვეტილი იყო. რომ მოდიოდნენ, გარეთ ვიდექი ჩემ ეზოსთან და უკვე რომ მოვიდნენ ისინი, მაშინვე დაიწყეს ქვების სროლა. ისინი. მერე შეეშინდათ ორი კვირის მერე გადავიდნენ და ისინი რომ გადავიდნენ, უკვე ბოლო ქვა გამოისროლეს. პატარა ქვა იმათ და იმის წასვლის მერე აღარაფერი აღარ ყოფილა. ბატონო ერეკლეს მინდა ვკითხო, შონიას რამდენიმე წუთში აუცილებლად გექნება თქვენს თქვენი აზრის გამოთქმის საშუალება. ბატონო ერეკლე, რეალურად ეს ყველაფერი, რასაც ახლა ჩვენ სტუდიაში ვყვებიან, რაც ვნახეთ რეპორტაჟში, არის ჩატარებული მაგალითად რაიმე კვლევა იგივე საქართველოსთან დაკავშირებით, რო თუ რა განაპირობებს ამ ყველაფერს? მსგავსი კვლევა არის ჩატარებული რამდენიმე საქართველოში, მათ შორის. და მაგალითისთვის აი მსგავს და საწყის ეტაპზე ჩვენ რაც ვნახეთ, იქ რაღაც კლასიფიკაციის მიცემა, რომ ეს სულია, ეს ავისულია, ეს ვიღაცა, ეს უცხოპლანეტელი, ეს ვინ არის, აი ესეთი მიცემა ცოტა მიზნადშეწონილი არ არის, იმიტომ რომ ანუ პოლტერგეისტი და და ხო, ანუ არ ვიცით რა ფენომენთან გვაქვს საქმე, რაღაც ძალა შემოდის საურთიერთობოდ ადამიანებთან, მიჯაჭვულია ხოლმე ძირითადად მინიმუმ ერთ ადამიანთან და იმის იქიდან გამომდინარე თუ როგორ არის ამ ადამიანის მდგომარეობა შინაგანი, როგორ არის ეს აღზრდილი და უშუალოდ როგორ არის მისი მენტალობა, იქიდან გამომდინარე ისე წარიმართება კონტაქტი. ეს კონტაქტი არის განვითარებული, კონტაქტს ვამბობ რაღაც ფენომენალურ ძალასთან, იმასთან, რასაც ჩვენ ვერ ხედავთ და ჩვენ თვალსახედვის მიღმა არ შეიძლება, ხო? და ისე წარიმართება. ამ კონტაქტის განვითარება შეიძლება, ამ კონტაქტიდან, ამ ურთიერთობიდან შეიძლება ბევრი სასიკეთო ინფორმაციის, ცოდნის გამოღება და ამ ყველაფერს უნდა ხანგრძლივი დაკვირვება დინამიკაში და ესე იგი მიყოლა და მართვა. თუნდაც აი ეს რაც ვსაუბრობდით, რომ ის პოლიციელები მოვიდნენ თუ არა, თუნდაც ადამიანები, რომლებიც ერევიან ამ საქმიანობაში, უნდა იყვნენ მომზადებული. არა მარტო მისი მამა სერაფიმე ამბობდა, არ დაიჯერო და არ ახდება. ბუნებრივია, მაგრამ ვისაც ჯერა, ვინც ამით ცხოვრობს, ვისთვისაც ეს რწმენა, ამ ადამიანებმა რა უნდა გააკეთონ, როგორ შეიძლება თავი დააღწიონ ამ ყველაფერს? გამოსავალი ის, რომ დავუშვათ წავიყრუოთ ამაზე და მოვიტყუოთ თავი, რომ ეს არ არსებობს და ამასთან არ ვიურთიერთობოთ, ეს არაფერს არ კარგს არ მოგვიტანს, იმიტომ რომ ეს შეიძლება განვითარდეს შემდგომში ურთიერთობა, შემდგომ უბრალოდ შეიძლება ადამიანი დაკომპლექსდეს და საერთოდ ჩაიკეტოს და უღარესობისკენ წავიდეს მისი საერთო მდგომარეობა და მეორე შეიძლება მის შვილებზე, შვილიშვილებზე, თაობებზე გადავიდეს ის ურთიერთობა და როდისმე ამ ურთიერთობამ მაინც წამოყვინთოს რა. თქვენ ურთიერთობასთან დაკავშირებით საუბრობდით, ასტერი შემოგვერთა სტუდიაში, რომელიც რამდენადაც მე ვიცი, მას აქვს კონტაქტი ურთიერთობა სახლში არამიწიერ არსებასთან, ჭყალებში, როგორც ეძახიან, დამავეი, თუ არ ვცდები, თუ ვცდები, გამისწორეთ, რომელიც თქვენთან სახლში ცხოვრობს. გვიამბეთ თქვენი ისტორია. მე ვერ დავაკონკრეტებ, იცით, შეიძლება ამას მე ვუწოდო პოლტერგეისტი, შეიძლება ეს იყოს უცხოპლანეტელი. მე უფრო ინტუიციით მგონია, რომ ეს უნდა იყოს პოლტერგეისტი. ზუსტად 20 ჯერ დაფიქსირდა ჩემს ცხოვრებაში აი ესეთი პარანორმალური მოვლენა 1999 წლიდან დღემდე. რას გულისხმობთ პარანორმალურ მოვლენაში? პარანორმალური მოვლენები, ანუ როდესაც ჩემს ირგვლივ ხდება მესმის ხმები, კაკუნი, სიარულის ხმა, ნივთების გადაადგილება ერთი ადგილიდან მეორეზე, ჩამოვარდნა ნივთის და აი ესე ძალიან ესეთი ბევრი შემთხვევები დაფიქსირდა. ერთხელ კონტაქტზე წამოვიდა, ანუ რაც უთხარი ის გააკეთა. ანუ რას ნიშნავს კონტაქტზე წამოვიდა? ვთხოვე რომ გასულიყო გარეთ და გავიდა. და საიდან მიხვდით რომ გარეთ? მე ამას მივხვდი კაკუნით. ტუკ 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 ტუკ. კარებისკენ გასვლით. ღამე ვთხოვე რომ შემოსულიყო სახლში, უნდა დამეკეტა კარები, რო შემოვიდა, მე ვიგრძენი მაგიდაზე დარტყმით და კაკუნებით. ანუ სხვა სახის ნიშნები კაკუნის და ხმების გარდა არ არის, ხო? რომ დასტურდება, რომ თქვენ სახლში ორი შემთხვევა იყო შეხების. შეხებაში რა იყო? შეხების ერთხელ დარტყმის, ძალიან ისე მსუბუქად, ერთხელ ქუჩაში გამოყოვის. და ყველაზე აი ამ 20 შემთხვევაში მე ბოლოს გამოვყოფდი, რომელიც მოხდა წელს აპრილის თვეში. ვზივარ კომპიუტერთან და ვეცნობი ბატონ გია კვაშილავას გამოკვლევას ფესტოს დისკოს გაშიფვრასთან დაკავშირებით. ფესტოს დისკოს მე ამჟამად ვატარებ მედალიონს, გაჩვენებთ. ეს არის ეს მედალიონი. მაშინ ეს იყო როგორც ბრელოკი. ასე მქონდა მე ეს. შარვალზე ჩამოსაკიდი. ეს ბრელოკი მაშინ მედო თაროზე. და ჩემი კომპიუტერის მაგიდიდან ეს თარო მდებარეობს დაახლოებით 3-4 მეტრის დაშორებით. და რა მოხდა ეხლა? რითი გამოვყოფ აი ამ მოვლენას? აქ მოხდა პოლტერგეისტის აზრობრივი ჩართვა. ანუ მე ვეცნობი ფესტოს დისკოს შესახებ გამოკვლევებს კომპიუტერში. ფესტოს დისკო დევს ჩემგან უკან 4 მეტრის დაშორებით. ზუსტად აი ასე ვიჯექი. თითი დავაფიქსიროთ. ვკითხულობ აი ამ გამოკვლევებს და უცბად ვგრძნობ, რომ აი ამ თითზე ჩამომეკიდა ეს ბრელოკი რგოლით. და როდესაც სიმძიმე ვიგრძენი, ეს ქანაობა დაიწყო ამან, უცბად შემეშინდა. ეს ძალიან საშიშია, როდესაც სახლში ხარ მარტო, შენს ირგვლივ არავინ არ არის, ოთახი ჩაბნელებულია და უცბად ასეთ რაღაცას აფიქსირებ. ინსტინქტურად მე უკან გავიხედე. გაუაზრებლად აგეღოთ ეს შეიძლება ხანდახან გაუაზრებლად სათვალე გიკეთია თავს და ვერც კი ხვდები ხოლმე რომ ეძებს სათვალეს ოთახში. ხო შეიძლება ეს ყოფილიყო გაუაზრებლად, ხა ხმა მოგეჩვენოს. გაუაზრებლად არაფერს არ ვაკეთებ მე. ეს არ არის გაუაზრებელი. მე ეს ვიცი რომ იდო ზუსტად იმ თაროზე. ძალიან რთულია ამის ახსნაც და დაჯერებაც. ძალიან რთულია. იმიტომ რომ შეიძლება ქონდეს ერთადერთი განცდა რომ ეს შეიძლება იყოს რაღაცა მოჩვენება, ჰალუცინაცია ან რაიმე მსგავსი, თუმცა ბუნებრივია ყველა ვერსიას გააჩნია თავისი არსებობის უფლება. კი, ამ შემთხვევაში რამდენად ხშირია შემთხვევები, როდესაც ადამიანები ცხოვრობენ თუნდაც არამიწიერ არსებასთან ერთად, მათ ამით სჯერათ და ისინი დარწმუნებულები არიან, რომ სახლში ნამდვილად არის ადამიანი, რომელთანაც ისინი კონტაქტობენ კიდევაც. ყველა ეს ადამიანი შერაცხული არიან ფსიქიურად დაავადებულებად, ეს სხვებისგან, ნუ ადამიანს რომელსაც არ ესმით ეს თემა, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ თუ თქვენ ეს არ დაგმართნიათ, თქვენთვის ქვა ვინმეს არ უსვრია. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს არ არის ნამდვილი. და მე მჯერა, არიან ადამიანები, რა თქმა უნდა, შეიძლება ეჩვენებათ კიდეც. მე ვერ ვიტყვი, რომ ყველას ერთი და იგივე რამ ემართება, მაგრამ აი მე მქონია მაგალითად შემთხვევა, როცა სადღაც მივდივარ და ვიცი იქ ვინ შეიძლება დამხვდეს, იმიტომ რომ წინასწარ მაქვს ინფორმაცია. ნუ ალბათ შეიძლება წინათგრძნობა ბევრს ადამიანს ქონდეს შეიძლება. არა, ეს არის ხმით და არა დაუშვათ, ადამიანები ვართ და ერთ პატარა დეტალს მოგიყვები. უცხოეთში ერთ სიტუაციაში ვარ და აი ახ ხმა მესმის, რომ არ დაჯდე იქ, აქეთ დაჯექი. და იქ რატომ გეზი მაქვს იქით აღებული? და მართლაც იმ წუთშივე დაუჯერე, წამოვედი და დავჯექი. იქ გავიცანი ადამიანი, ანუ მასთან კონტაქტის დროს დავახლოვდი, ეს ხდება ერთ 15 წლის წინ. და ამ ადამიანთან ძალიან კარგი ურთიერთობა ამეწყო, რომელმაც შეცვალა მთლიანად ჩემი ცხოვრება. ეს ყველაფერი ბუნებრივი არ მართლა დაუჯერებელი ისტორიებია. ეხლა პირველი რაც მახსენდება ბავშვობაში ყველასთვის ცნობილი მულტფილმი, როდესაც პიტერ პენში კეთილი ხმა კარნახობს, საით უნდა წახვიდე და რა უნდა გააკეთო. ქალბატონი მაია იმყოფება ჩვენთან ერთად სტუდიაში, რომელიც ასევე კიდევ ერთ დაუჯერებელ ისტორიას გვამბობს, როდესაც თბილისის ერთ-ერთ ძველ უბანში ერთ-ერთმა ქალბატონმა აღმოაჩინა, რომ მის სახლში ვიღაც ცხოვრობდა. 93 წელს მქონდა შემთხვევა, ჩემთან მოვიდა ქალბატონი, მითხრა რომ დეიდას სახლში სასწაულები ხდებაო. მე ვთხარი დეიდა რამდენი წლის არის მეთქი და 70-ს მიღწეულიაო. მე ვთხარი ეხა თქვენ რასაც მიყვებით გასაგებია, მაგრამ მე თუ ადგილზე არ წამოვედი, ცოტა უხერხულად ვიგრძნობ თავს, იმიტომ რომ მე დასკვნას ვერ დავდებ. რა სიტუაცია და საიდან მოდის? როდესაც მიხვედით? წავედით, რო შევედი სახლში, იცით რომ კარები რო გაიღო, აი პირდაპირ ესეთი გრძელი კარიდორი და სარკე ეკიდა. ამ სარკეში ვხედავ შავებში ჩაცმული კეპკა თავზე, კეპკა კი არა, აი ეს ინგლისური ქუდები რო არის რაღაც, შლაპის მაგვარი, წვეროსანი, ძალიან დიდი წვერი არა, ჩვეულებრივი წვერით, ტროსტით ხელში, კაცი დგას. ესე იგი, ამ ქალს არაფერი არ მithქვია, დავადე თავი პირდაპირ მივდივარ ამ სარკესთან. და როგორ არის იცით, ეს იყო ძველი სახლი და ესე კორიდორებივით გადიოდა რა ოთახებში. და უკვე რომ მივდივარ, ხელმარცხნივ კორიდორივით, აი პატარა ხოლივით იყო და ზის ეს ქალი. და აი ესე, აი როგორც ახლა ამაზე რომ მე დავტრიალდე ესე, აი სკამი წარმოიდგინე ტრიალებს არანორმალურად, ხმას ვერ იღებს, გაფითრებულია. და წარმოდგენა არა აქვს მის დიშვილს, რომ ეს მას ეს მოსდის. და რომ მივუახლოვდით, ამ გოგომ კივილი დაიწყო, მე ვთხარი ხელს მიშლით მეთქი რა, დავანებოთ ყველაფერს თავი. ღამის 2 საათიდან გამთენიის 5 საათამდე. მე ამ პიროვნებასთან კონტაქტში ვიყავი შესული და გამარკვიე რა გინდა აქ მეთქი. უბრალოდ აი სარკეს დავიჯექი და ველაპარაკებოდი. მესმის საზოგადოებისთვის მიუღებელია რასაც. დაუჯერებელია პირდაპირ. დაუჯერებელია, მაგრამ დაიჯერეთ გინდა არა. ის ვინც მე მიცნობს და ვინც მუდმივად ჩემს გარშემო ტრიალებს, ჩემი საახლობლო მშობლები, დედმამიშვილი, მათთვის ეს გასაკვირი არის. და რა გითხრათ იმ ადამიანმა რა უნდა ამ კაცმა მითხრა, მე-19 საუკუნის ბოლოს ამ კაცის აშენებული იყო ეს სახლი. იყო უმდიდრესი პიროვნება და გარდაიცვალა, ოღონდ იცით ცოტა რუსულად ვიტყვი, ბოდიშს ვიხდი, ნასილსტვენაია სმერც. ძალადობრივი. მაგრამ არა დანით, არა რაღაცის ჩარტყმით. ყელზე მოუჭირეს და მოაღრჩეს. ეს კაცი, ვინც ძალით იყო მოკლული, იყო ამ ოჯახის ნათესავი. წარმოუდგენელია თქვენთვის, რასაც მე ვყვები, მაგრამ რა ინფორმაციაც მე მაქვს, იმას გეუბნები. ამ კაცს უნდოდა რომ განთავისუფლებულიყო. ეს ქალი იყო ერთადერთი გამტარი, რომელთანაც იგი კონტაქტს ამყარებდა, მაგრამ ამ ქალმა ვერ აღიქვა. დავსვი და ეს ქალი გამოკითხე, მე ვთხარი, უნდა გავწონასწორდეთ ეხლა, დავწყნარდეთ ემოციების გარეშე. აქ ყველაფერი დალაგდება და დაწყნარდება. ამ ლაპარაკში ვარ, ვეუბნები რომ უნდა შევიდეთ კონტაქტში, რომ გავანთავისუფლოთ ეს კაცი ამ სახლიდან უნდა გავუშვათ. გაიღო ესე შკაფი, კარადა და სერვიზი, ისეთი სერვიზი ილაგა, რომ აი ესე რა დალაგებუთ. რო წამოვიდა ეს სერვიზი ლიწი-ლიწინით, აი ერთი თეფში არ გადარჩენილა, დაიფშნა საერთოდ. უკაცრავად ემოციების გარეშე. დაგვჭირდა 4 საათ ნახევარი უდიდესი ბრძოლა. მე იქიდან რო გამოვედი, სახეზე მქონდა ნათითურები. გაგიჟდა ჩემი და დედაჩემი, რას გავხარო? ნათითურები მქონდა აი ესე დარტყმის. რით დასრულდა საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი? დასრულდა ის, რომ გავანთავისუფლეთ. ზუსტად ერთი კვირის თავზე მე ამ ქალს შევხვდი და ვუთხარი, ნუ როგორ გრძნობთ თავს? უბედნიერესი ადამიანი ვარ. აბსოლუტურად არაფერი ანალოგიური არ ხდება. კარგით, მსგავსი ისტორია სხვათა შორის ყოველთვის, როდესაც მსგავს ისტორიებს ყვებიან, ყოველთვის ყველა იხსენებს, რომ ეს ხდებოდა 90-იან წლებში. ამ კითხვით რამდენიმე წუთში დავბრუნდებით, მანამდე მინდა ერთი სიუჟეტი შემოგთავაზებთ, რომელიც გადაღებული არის თბილისის ერთ-ერთ უბანში. ჩვენ არ ვასახელებთ ამ უბანს და არ გვინდა მათივე თხოვნით გიჩვენოთ ამ ადამიანების სახეები, თუმცა ქალბატონ ნინოსათვის ეს ისტორია არის ცნობილი, სწორედ დასავლშიც იყო ამის შესახებ საუბარი ერთ-ერთ პუბლიკაციაში. ეს უკვე 25 წელია მსგავს პრობლემას ეს ოჯახი ებრძვის და ვერანაირი გამოსავალი ვერ იპოვა. სიუჟეტით გთხოვთ. ისე იყო, რომ შევნიშნეთ, რომ დაიკარგა ჩემი ატესტატის ფურცელი. ამ მაგას ყურადღება არ მივაქციეთ. მერე გავიდა დრო, ძირითადად ამ რვეულებზე და წიგნებზე იყო გადამტერებული. ჩემი ძმის აი ეს საშინაო დავალების, რვეულების, საკონტროლო სქემები და რატომღაც ეგონა, რომ მევუყრიდი. ხო და მერე გადავიდა აი წიგნების დახევაზე, ერთ საღამოს იყო რომ აი გავაღეთ გარდერობი და მთელი ტანსაცმელი ეს თუ დაჭრილი იყო. მერე იყო ხოლმე შეშინებებიც, რაღაცა მოდიოდა ხოლმე, აი თაგვის ფორმა ქონდა. გმაღვიძებდა ღამე და აი თვალების თუ წითლად უნათებდა. ესე თვალებს რო უნათებდნენ და თვალებში მეშვებოდნენ, ხო? აი ეს ამ წამები თითქოს მწვარი მიტოვდა. და ბოლოს სულ ჩამოეყარა. კინდერები უნდათ, ტოიბოქსები უნდათ. ერთხელ ფული მოიტანეს, ქალის ჩანთა მაყიდინეს. და სად მიდის მერე ეს ჩანთა? რა, გარდერობში მიდევს. ჩვენთან ეგ კონტაქტზე არ გამოდის. მარტო გამოდის ჩემ გოგოსთან. ჩვენ ოჯახის წევრებთან ეგ საერთოდ რა. მაგას უყვარს აი მოფერება, გინება და ლანძღვა არ უყვარს. ეს ნასვამი ადამიანი არ უყვარს და ეს ვიცით რომ აქ არის სახლში, მაგრამ სად არის და სადაც ჩვენ არ ვიცით. ხან ვის მივმართით, ხან ვის მღვდლებიც მოგვყავდა ხშირად, რომ მღვდელმა გვირჩია, რომ ეს ეკლესიურები უნდა გახდეთო. ხო და პირიქით მერე უფრო მტრულად იქ განეწყვნენ ჩვენს მიმართ. რო წავიდოდით ეკლესიაში, მოვიდოდით და ტანსაცმელი დაჭრილი, ესე გვანადგურებდნენ, რომ აი იცვლებულები გავხდით, რომ დაგვენებებინა თავი. კანდელს ვანთებდი ხოლმე, იმ საკმეველსაც იმაშვებოდი და სულ დამიგლიჯეს. ლოცვების წიგნები, ისინი სულ გადამიყარეს. რომ რა ვნახავდი მღვდელს, ისევ ნაკურთხი იყო კი, ვყიდულობდა ეკლესიაში, მაშინ იქვე ვაკურთხებინებდი და ეს ხატი ჩემმა უღლეს აჩუქა მღვდელმა. და ამას ეტყობა ვერ ის მოევიდნენ და ხან აი სად დაუდიათ, ხან აი იმის კარნიზზე ზიდო. არ როგორ დასვეს, რომ არ ჩამოვარდა. სახლი არის ჩვენი. ამას იძახიან ეგენი და მოქცეს ახალ წლამდე ბოლო ვადა. უნდა წავიდეთ აქედან. აი ესეთი დაუჯერებელი ისტორია ხდება თბილისის ერთ-ერთ უბანში. ეს ოჯახი არის, როგორც თავად გვიამბობენ, ძალიან შეწუხებული ამ ყველაფრის გამო. უკვე 25 წელია გრძელდება, თუმცა ვერანაირი გამოსავალი მათ ვერ მოძებნეს. ეხლა მამა ალექსანდრე მინდა დავპატიჟო სტუდიაში და ვკითხოთ, რას ფიქრობს ქართული მართლმადიდებელი ეკლესია ამ პარანორმალურ მოვლენებთან დაკავშირებით. მამა ალექსანდრე, თქვენ უსმენდით გადაცემის ნაწილს, როდესაც მიმდინარეობდა ამ თემაზე დისკუსია. რეალურად რასთან გვაქვს საქმე? შეიძლება თუ არა, რომ მსგავსი პარანორმალური მოვლენები ხდებოდეს, არსებობდეს იგივე პოლტერგეისტი, არსებობდეს იგივე ავისულები, რომლებიც მსგავსი ფორმით აწუხებდნენ ადამიანს? რასაკვირველია, ყველა რელიგიაშია, არა მარტო ქრისტიანობაში, ყოველი ძალის დაპირისპირება, ეს არის კეთილისა და ბოროტის. დღევანდელ ეხლა განხილულ სიუჟეტებში ჩვენ ვნახეთ პირდაპირი გამოვლინება, უხეში გამოვლინება ბოროტების. ამას არ უნდა რაღაც საღვთისმეტყველო ახსნა აჭირდება ნებისმიერი ადამიანი, რომელიც შეხედავს ამას თუ რა ხდება ადამიანების თავს, მიხვდება, რომ ეს არის ზეწოლა ბოროტი ძალის. ნუ მიზნებზე შეიძლება შემდეგ ვილაპარაკოთ, მაგრამ ერთმნიშვნელოვნად ეს არის ბოროტი ძალა, ვინაიდან არსებობს სამყაროში სამი ძალა, ეს არის ღვთაებრივი ძალა, რომელიც არის მთლიანად ჩემოქმედი. ყოველივესი არსებობს ადამიანური და არსებობს ბოროტი ძალა. აი ბოროტი ძალა არის ორი ტიპის. ერთი არის აი ესეთი უხეში გამოვლინებით თავისით, როგორც დღეს ვნახეთ, მაგრამ არის მერე შეფარული ბოროტი, რომელიც სიკეთის ქურქში მოდის. ეს უფრო ბევრად უფრო საფრთხო. რეალურად შეიძლება თუ არა მართლაც ხდებოდეს მსგავსი მოვლენები, რაც ჩვენ ვნახეთ, იგივე ქვების სროლა. აი, რაღაც მოვისმინე, აღარ მახსოვს რომელმა თქვა ეს, რომ პირველად აღიწერა 304 წელს. 354 წელს. 354 წელს ჩვენ წელთაღრიცხვამდე. ნუ ეს ძალიან ახალი თარიღია, ბოროტის გამოვლინება ხდება იმ დღიდან, რა დღიდანაც ჩამოვარდა, იმ დროიდან, რა დროიდანაც ჩამოვარდა კეთილი ანგელოზი, დაეცა და გახდა ბოროტი. და მთელი ისტორია, არა მარტო კაცობრიობის ისტორია, მთლიანად არის სავსე ამ მოვლენებით. ჩვენ შეგვიძლია გადავშალოთ ნებისმიერი ისტორიული მოვლენა, ან პიროვნული მოვლენა, ან კულტურული მოვლენა, ნახავთ, რომ ეს დაპირისპირება და ეს ზეციური რაღაც პარანორმალური, ანუ ზემეტაფიზიკური მოვლენები ხდება ნებისმიერ ეპოქაში. უბრალოდ დღეს არის გასაკვირი, რომ ესეთი კითხვა ისმება. რატო ვსვავთ კითხვას და რატო გვიკვირს, რომ არსებობს რაღაც აუხსნელი ძალები, რომლებიც მოქმედებენ სამყაროში. რატომ? იმიტომ რომ დღეს არის გაბატონებული ათეიზმი. დღეს იმიტომ რომ მეცნიერებამ მიაღწია გარკვეულ წარმატებებს და მეცნიერებამ რაღაცა ტოტალური უფლება მოიპოვა ადამიანის გონებაზე. ამიტომაც ყველაფერი უნდა აიხსნა სამეცნიერო და მატერიალისტურად. თუ არ არის ახსნადი, ეს მაშინ არ არსებობს. აი ესეთი თეზა აქვთ მეცნიერებს, რაც რასაკვირველია არ არის სწორი, იმიტომ რომ არსებობს სამყარო სულიერი სამყაროსგან და მატერიალური სამყაროსგან. ხო, სულიერ სამყაროს არ იკვლევს მეცნიერება, ვინაიდან ეს არ არის დადასტურებული სამეცნიერო ფაქტებზე. მამა ალექსანდრე, ოჯახი, რომლის შესახებაც ახლა ვიხილეთ სიუჟეტი, უკვე 25 წელია, როგორც თავად ამბობენ, მსგავსი პრობლემის წინაშე დგას. ბუნებრივია, მაყურებლისთვის რთულია დაიჯერო ასეთი რამ, რომ 25 წელი სახლში ვიღაცა გთხოვს ყოველ დღე, რომ მიყიდე ეს, შემდეგ ეს ნივთები ქრება, ბუნებრივია რაღაც ეჭვები ამასთან დაკავშირებით გაჩნდება. რეალურად რა გამოსავალი არსებობს, როგორ შეიძლება ადამიანმა ამ ყველაფერს თავი დააღწიოს? ერთმა კარგმა ღვთისმეტყველმა თანამედროვემ თქვა ძალიან კარგი რამ, რომ ერთ-ერთი კარგი მისიონერები არიან ბოროტი ძალები, როცა ისინი ბოროტებას ავლენენ. ანუ რა გიგულისხმება, რომ იმის შემდეგ, რომ ისინი ბოროტად, აი ესე უხეშად ჩაერევიან ადამიანს, დააშინებენ მას, ის იძულებულია წავიდეს ეკლესიაში ან დაფიქრდეს უფრო მეტზე, ვიდრე მანამდე ფიქრობდა. ამიტომაც გამოსავალი არის ეკლესიაში, იმ სულიერ ძალაში, რომელიც ერევა და მოგებული აქვს და გამარჯვებულია და ვინც არის სამყაროს მთლიანად შემოქმედი. გამოსავალი არის სწორედ ღვთაებრივ ძალაში, რომლის მატარებელი არის მართლმადიდებელი ეკლესია. თუმცა ოჯახი, რომლის შესახებაც ახლა იყო საუბარი, ამბობს, რომ ამ შემთხვევაში ტაძარიც არ იყო გამოსავალი, რადგან ცხატები, რომელიც სახლში იყიდა, ვარდებოდა, იხეოდა, ტაძარი არ იქნება გამოსავალი, გამოსავალი არის შენი რწმენა ტაძარში. ტაძარი თავისთავად, თუ მას შენ რწმენისებურად არ იყენებ, არაფერი ძალა არ ექნება. არანაირი გამოსავალი არ იქნება, თუ შენ შენს ძალებს არ მოუხდებ და შენ თვითონ არ დაიწყებ ცვლილებას. რა არის განსხვავება მაგიურ მსოფლმხედველობაში და ქრისტიანულ მსოფლმხედველობაში? რომ მაგია გაძლევს ბედნიერებას ამქვეყნიურს ისე რომ შენ არ იცვლები. ხოლო ქრისტიანობა გვპირდება ბედნიერებას მაშინ თუ შენ შეიცვლები და შენ შინაგან სამყაროს გამოსწორებას და მზაობაში ხარ იმაში, რომ მიიღო სამღვთო მათრე. და ამისთვის იწყებ თვით შეზღუდვას და ასე შემდეგ, ლოცვას და ასე შემდეგ. თუ ის ადამიანი არ აკეთებს ამას, არამედ უბრალოდ მიდის ეკლესიაში და მხოლოდ გარეგნულად უნდა და ეკლესია გამოიყვენოს როგორც მაგიური ძალა, რაღაც ჩხიობაობა, რომ მოვიდნენ და განმინდევნონ ეს სულიერი ბოროტი ძალები, ეს ესე არ მოხდება. ყველაფერი არის დამოკიდებული. რატო ხდება კონკრეტულად შენ თავზე, რატო არის დაშვებული და სხვებთან არ არის დაშვებული? ეს რაღაც განგება აქვს ის, ხო? რაღაცა შენი მოქცევა ჭირდება, შენი გული ჭირდება ღმერთს, რომ შესწირო მას შენი გული. ამიტომაც უნდა ესეთი ადამიანი უნდა მივიდეს ეკლესიაში რწმენით და იმის განცდით, რომ იგი შეიცვლება. ბოლო კითხვა მექნება გიასთან. გია, რამდენადაც ვიცი, შენთან ძალიან ხშირად მოდიან ადამიანები, რომლებიც გთხოვენ სიზმრის ახსნას. რამდენად დიდია ამ ადამიანების რიცხვი და რამდენად ხშირად გიწევს ამ სერვისის აღმოჩენა ადამიანებისთვის? ეს ხდებოდა ეხლა ნაკლებად, იმიტომ რომ ვარ ძალიან დაკავებული. მე მინდა გითხრათ ერთი რამე, რომ სიზმარი შეიძლება ფსიქოლოგიურად ავხსნათ, სიზმრის ახსნაც შეიძლება, ნუ რელიგიაში არსებობს, რომ სიზმარია ცოდვა, მხოლოდ ხილვაა ღვთის. ნუ თუ მივყვებით აი ამ ხალხურ გამონათქვამებს, ძალიან ხშირად ხდება სიზმარი, იგივე, მოდი დავიწყოთ ბანალური სიუჟეტით. თუ ადამიანი ხედავს, რომ ის არის შიშველი, ის აუცილებლად ერთი კვირის განმავლობაში შერცხვება. ანუ სიზმარში თუ ხედავს, სიტუაცია შეიქმნება ისე, რომ მას შეარცხვენენ. ანუ თქვენ გჯერათ სიზმრების და შესაბამისად სხვებსაც ეხმარებით იმაში, რომ სიზმრების ახსნა იმიტომ რომ ძალიან დიდი მადლობა. რეკლამის შემდეგ მამა ალექსანდრესთან და ჩვენი სტუდიის სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ უკვე თემაზე საუბარს ცრუ რწმენები და სიზმრები. ვის ჯერათ ცრუ რწმენების? ძალიან ხშირად არის დამკვიდრებული სტერეოტიპი, როდესაც შავი კატა გადაგირბეს ან კუთხეში არ უნდა დაჯდე, ან 1000 ამ მსგავსი ცრუ რწმენა. მოკლედ რეკლამის შემდეგ კიდევ ერთი საინტერესო დისკუსია გელოდება, არ გადართოთ. რეკლამა მალე გაივლის. სიზმრები, ხილვები, ცრუ რწმენები, მოკლედ ყველაფერი ის, რაზეც ბევრს საუბრობენ, თუმცა ბოლომდე არავის ჯერა. აი ეს ნატეხი უნდა ამოიდოთ თავქვეშ. მთელი თბილისის თემშების ნატეხები მაქვს ჩემ ბალიშის ქვეშ. გრანდიოზული ქორწილით გათხოვდება ია ფარულა. რა? დაუჯერებელი ისტორიების ეს კურსი გინდ დაიჯერეთ, გინდ არა. მე ორჯერ მომიღუტუნა რაღაცა მაქვს, ოღონდ მთელი სერიოზულობით. რეკლამამ გაიარა მალე, მადლობა რომ არ გადარდეთ და შემოგვერთდით გადაცემის მეორე ნაწილში. ვისაუბრებთ პარანორმალური მოვლენების და ასევე სიზმრებისა და სრულწმენების შესახებ. სტუდიაში ცნობილი ქართველები შემოგვერთდნენ და მათთან ერთად გავარკვევთ თავად რამდენად სჯერათ მათ სრულწმენების და სიზმრების. მოდი დავიწყოთ სიზმრებით. ია ფარულავა ჰოლივუდში მოღვაწეობის დროს ძალიან აქტიურად იყო ჩართული სიზმრების შესწავლაში, ახსნაში. მოგვიყევი ია. მადლობ ნოდარ. მე ვარ ძალიან საინტერესო იყო, იცი, როგორ მე ვმუშაობდი ჩეხოვის მეთოდზე და ჩვენთან სტუდიაში მოვიდა ერთი ქალბატონი სასწავლებლად ამ მეთოდისა, როკი პარკერი, რომელიც იყო ცნობილი მასწავლებელი, მაგრამ მას ჰქონდა განსაკუთრებული მეთოდი, როლებს ამუშავებდა ცნობილ მსახიობებთან სიზმრების მიხედვით. ანუ ეს ერთგვარი ფუფუნება, ანუ რა ხდება ეს? ანუ შენს არაცნობიერს მსახიობი უკვეთავს, ვთქვათ, სიზმარს და ეუბნება, აი მე მინდა ამ როლთან მიმართებაში, ვთქვათ, აი ესა და ეს ამ სცენაში მინდა ემოციები. მას ეს იზმრება ჩვეულებრივი სიზმარი შეიძლება ტყეში მიდის, კალათით ხელში და სოკოს კრიფავს ან ყვავილებს კრიფავს, მაგრამ ამის იქით არაცნობიერი ძალიან სერიოზულ სიმბოლოებს აწვდის მას და ეს ქალბატონი როკი პარკერი, რომელიც ჩვენთან მოვიდა სასწავლებლად, მას ამუშავებს ტრეილერში, ის ემოციების, მას რაღაც ემოციების მთელი მოზღვავება აქვს და შემდეგ გადის და დაუვიწყარად თამაშობს, დაუვიწყარ სანახაობად და შემდეგ ოსკარებს იღებს. ანუ სიზმრებს ცნობილი ვარსკვლავები იყენებენ იმისთვის, რომ ქონდეთ წარმატებული როლები. წარმატებული როლები და სხვათა შორის მე და ეს ქალბატონი ძალიან დავმეგობრდე და ვაპირებდით ჩვენ ერთად გავეკეთებინა ინტეგრირებული კლასები მე ჩეხოვი და ის სიზმრები. და მერე მოხდა ძალიან ცუდი ტრაგედიული მომენტი მის სახლში, მას ჰქონდა სახლი მალიბუში, რომელს მეორე სართულს აქირავდი, იქ სტუდია უნდა ყოფილიყო და იქ თავი მოეკლა ცნობილმა მსახიობმა ჰემინგუეის ქალიშვილმა. გახსოვთ ეს გახმაურებული ამბავი და ეს ქალი მერე ძალიან განაწყენდა და გადავიდა, გაყიდა ის სახლი და წავიდა ნიუ-იორკში, ესე დავკარგე ესეთი მშვენიერი როკი. არაერთი ვარსკვლავი გაიზარდა მის ხელთ და სხვათა შორის მან ამუშავა ჯესიკა ლანჟი თავის ცნობილი ფილმისთვის ფრენსის ფარმერისთვის სიზმრების მიხედვით. იცი რატო? შენ გაგიჩნდება ალბათ კითხვა და ყველას რა შუაშია სიზმარი და როლი. ბუნებრივია, რა შუაშია სიზმარი წარმატებულ როლს. მსახიობს იცი რა არის, ეს არის ერთგვარი როლს როისი ვთქვათ, ემოციების ამოსაფრქვევი როლს როისი მანქანა. მივხვდი, იმიტომ რომ ჩეხოვის მეთოდი თუ არის ვთქვათ, ვოლგა ის როლს როისი, იმიტომ რომ ძალიან ფუფუნების ამბავია და ძალიან ძვირი ღირსი, იმიტომ რომ მასწავლებლები ბევრნი არ არიან და ცოტა მარაზმიც არის ჩემის აზრით. ხო და როგორ ია, თავად გჯერა სიზმრების? მე სიზმრების არ მჯერა, მე სიზმარი მიმაჩნია მხოლოდ ერთი და ერთი, არა, შემდეგ გეტყვი, რომ დავიდარეს და მერე მოვძებნე ერთი მასწავლებელი რობერტ ჯონსონი, რომელმაც აი ეს წიგნი გამოუშვა და ის გახდათ არც მეტი არც ნაკლები კარლ იუნგის, ცნობილი ფსიქოანალიტიკოსის შვეიცარიელის მოწაფე და მისი მიმდევარი, ეხლა ესენი ბევრნი აღარ არიან, ყველა დაიღუპა იქ, აღარ არიან გარდაცვალილები მარი ლუიზ ვოლფ ფრანსი, იგივე ბარბარა ჰენა, ასე შემდეგ, ტონი ვოლფი და მე ვსწავლობდი ამ სიზმრებს და უბრალოდ ეს არის ხიდი არაცნობიერთან, ნოდარ. ეს არის ერთგვარი, აი ძალიან ადვილად ავხსნი. თუ ადამიანის ფსიქიკა არის ერთგვარი დამსხვრეული ლარნაკი, სიზმრების საშუალებით თუ გყავს კარგი სპეციალისტი, შეგიძლია ეს ლარნაკი შეაკოწიწო და შენ შესახებ გაიგო ამბები არაცნობიერიდან მომავალი, ვინებს ვთქვათ რაღა დიდი კატაკლიზმების შესახებ, ეს უკვე კოლექტიური სიზმრებია და მე ამას არ შევეხები დღეს. გია ჯაჯანიძესთან მინდა დავბრუნდე კითხვით, სანამ რეკლამაზე გავიდეთ, სწორედ მას დავუსვი კითხვა, მე ვიცი რომ ის ეხმარება, ძალიან ეხმარებოდა ძალიან ბევრ ცნობილ ადამიანს, რომ სიზმრებით საკუთარი მომავალი ეწინასწარმეტყველად განეჭვრიტა და ყოფილიყვნენ უფრო წინ დახედულები. როგორ ხდება ეს ყველაფერი? გია? მე ვფიქრობ, რომ ეს არის ინტუიცია, რომელიც არსებობს ადამიანში და ქვეცნობიერში დევს ის, რაც მას უნდა და ის ხედავს ამას სიზმრის საშუალებით. სიზმრის საშუალებით, ოღონდ გადატანითი მნიშვნელობით და ერთ საინტერესო დეტალს გეტყვით, რომ შეიძლება მე არ ვიცოდე, აი მაგალითად ერთ-ერთი ქალბატონი მეუბნება, რომ წუხელ სიზმარში ვნახე, რომ კალათით მომქონდა კაკალი. ნუ ჩვეულებრივი კაკალი. ამ დროს ერთვება ჩემი ქვეცნობიერი და ასოცირებულად რას ნიშნავს კაკალი, აი იმ წუთში მოდის და ვეუბნები, რომ თუმცა ეს კაკალი ყველა სიზმრის შემთხვევაში შეიძლება სხვადასხვა დანიშნულების არა, იქ არის მერე კითხვა, გატეხილია კაკალი, არ არის გატეხილი, მწვანეა და ასე შემდეგ. სხვათა შორის ერთი რამე მინდა გითხრა ამ სიზმრებთან დაკავშირებით. არის ხოლმე შეკვეთილი სიზმრები, რაც ძალიან ხშირად მე მაქვს, ძალიან ხშირად. რას ნიშნავს შეკვეთილი სიზმარი? აი ესეც აი შეკვეთილი არაცნობიერს უკვეთავს სიზმარს ჩვეულებრივად ძილისთვის. ხვალ მოვდივარ ნოდარ. აი გინდ დამიჯერეთ, გინდ არა. ხვალ მოვდივარ თქვენთან გადაცემაში, ანუ წუხანდელ ამბავს გეუბნები. ორი კლიზმით ხელში. ამას ოყდა ქვია. ბოდიში. სხვა ეს იცი რა არის? კოლბები. გავს, არა, ალქიმიური კოლბები. გავს, ეს არის სხვათა შორის საოცარი რაღაც. ეს მოვიტანე, მე მინდა ერთ ადამიანს გადავცე, რომელიც ფანჯარასთან უნდა დაიდოს ეს. და ეს იწყებს მოძრაობას, როგორც კი რაღაც სასიხარულო ამბავი უნდა გადაწყდეს და აქედან გამომდინარე, ამას ძალიან დიდი მაგარი NLP-ისტი ხარ შეოხე, რომ მაგარი მეწყინა რო დაგინახებ, მე არ ვიცოდი რომ მოდიოდი აქ, მეწყინა და რატო? აღარ მახსოვს, ეს არის ალბათ ოთხშაბათი თუ ხუთშაბათი, გადაცემიდან გამოვდივართ, მოვდივარ ქუჩაში და სხვათა შორის ვყვებოდი, აი აქ რაღაცა ხმა და აი სრულიად საქართველოს წინაშე ვამბობ და თქვენ ნახავთ, რომ ეს აუცილებლად ახდება. გრანდიოზული ქორწილით გათხოვდება ია ფარულა. რა? და რატო გეწყინა? პერიოდსაც ვიტყვი, ეს არის, ოღონდ ვამატებ. ჩაინიშნეთ სულ ყველა. იმ ნახევარ წელს ვამატებ. ეს ხო ანონსში გადის ეხა ყველა მარიაჩინო და არა, გეუბნები წელიწად ნახევარში აუცილებლად განმავლობაში, არა ნახევარში. ვინ იქნება ეგ ეს თქვი ბარემ რა? არა, იმას ჯერ ვერ ვხედავ, რომ დაგირეკავ, რომ დავინახავ და ერთი რამე, შენს ცხოვრებაში ერთი სურვილი ყოფილა, ერთი რაღაც, რომელიც ძალიან გინდოდა, ეხლა გინდა თუ არა არ ვიცი, მაგრამ შენ აუცილებლად აგიხდება ის სურვილი. ეს იქნება შენთვის მეცხრე საოცრება. მერვე ხო გქონდა და ეხლა მეცხრე იქნება. მადლობა, რა საინტერესოა. მადლობ. გჯერათ თუ არა სიზმრების? გადაცემის ამ ნაწილში ამ თემის შესახებ ვსაუბრობთ, ეკო ფანგანთან მინდა გადავიდე ამ კითხვით. სიზმრებზე დამოკიდებული კი არა, საერთოდ არაფერზე დამოკიდებული არ ვარ მე, აქედან დავიწყებ და ვთვლი, რომ არაფერზე რა ნებისმიერ რაღაცაზე დამოკიდებულება, ეს იქნება აბსტრაქტული თუ არა აბსტრაქტული, არ არის სწორი. სიზმრებზე დამოკიდებული, რა თქმა უნდა, არ ვარ, მაგრამ მიუხედავად ამისა, იცი როგორი სიზმრები მესიზმრება? ფილმები, აი ჩვეულებრივად ფერადი ფილმები, შავ-თეთრი, მძაფრსიუჟეტიანი დრამები, ყველაფერი მესიზმრება. სიზმრები ქვია მაგას. ხო, ეგ არ ვიცი, მაგრამ აი მართლა ესე მესიზმრება, რომ ვიღვიძებ, ძალიან ხშირად მქონია იმის შეგრძნება, აი ცუდი სიზმრის დროს განსაკუთრებით ცუდად ვარ. აი რაღაცა პერიოდი მიმყვება ეს გრძნობა რა, იმიტომ რომ იმდენად ვნერვიულობ როგორც ჩანს ძილში, რომ ძალიან ცუდად ვარ, მაგრამ ვცდილობ რომ არ მივაქციო ყურადღება, იმიტომ რომ ვიცი რომ უბრალოდ ეს არ შეიძლება, ჩვენი რელიგიაც ძალიან ეწინააღმდეგება ამ ყველაფერს და მე ვცდილობ რომ ეს გავითვალისწინო. თუმცა ვცდილობ რომ სიზმარი არ ნახო? არა, გავითვალისწინო რომ არ ავყვე ამ ჩემს ემოციებს, რაღაცა დამესიზმრა. რაც მე ვისწავლე. არ ხდომია არაფერი, რაც გესიზმრება იქ. არა, ამ ხდომია, ზუსტად მაგის თქმა მინდა. ყოველთვის არა, რა თქმა უნდა, მაგრამ იცით როგორი რაღაცა უკვე მე თვითონ ვიცი, აი მე ბოდიში ამას რომ ვამბობ არ მინდა, მაგრამ ამას ვამბობ ძალიან ალალად. აი ვიღაცა ადამიანი, რომელიც ძალიან დიდი ხანი არ მინახია, აი შეიძლება 15 წელი ან რაღაცა და ჩემს სიზმრების რაღაცა ერთ პატარა ნაწილში დამესიზმრა. ზუსტად ვიცი, რომ დაახლოებით 4-5 დღეში იგი ასე არ იყო, სადღაც შემხვდება. მაგრამ ამასაც ვფიქრობ, რომ რაღაც თავისებური ახსნა აქვს. ამას წინაზე ამიხდა ერთი სიზმარი, სხვათა შორის ცუდი თან, რომ გავიღვიძე რაღაცა ცოტა ვერ ვიყავი, მაგრამ ნუ არა არ მივაქციე რა თქმა უნდა ყურადღება, თან იმდენად რაღაცა არარეალურად მომეჩვენა, მერე კი ამიხდა, მაგრამ მაინც მინდა რომ მაინც ვთვლი რომ ეს რაღაცა ზებუნებრივი ძალა არ არის. ქალბატონო ნინო, განსხვავება არის სიზმრებს შორის, აი შავ-თეთრი ფერი. არის განსხვავება? საინტერესო ნაშრომები აქვს სიზმართან დაკავშირებით. მე შემიძლია ისეთი ესე იგი ნაშრომები, ეს თავისუფლად შემიძლია რომ დავწერო ერთი კაი ნაშრომი გავაკეთო. ნუ შეედრები არ შევედრები, ია, უბრალოდ მივიდა ეთერული სხეულის სიზმრებამდე. უფრო შორს წავიდა იუნგი, მაგრამ ოშო რაჯნიშმა საოცრება გააკეთა, ყველაზე მნიშვნელოვანი ნაშრომი, რაც კი სიზმართან დაკავშირებით არსებობს, ეკუთვნის ოშო რაჯნიშს. საქართველოში არსებობს ძილღვიძილის ლაბორატორია. მე ვიცნობ ამ ლაბორატორიის გამგეს, ჩვენ გვისაუბრია ამაზე და სხვათა შორის იქ ცხოველებზე ატარებენ ძალიან საინტერესო ექსპერიმენტებს და მე მქონდა ერთი მასალა რა ესიზმრება ძაღლებს, ერქვა ასეთი ასავალში დავბეჭდე. ისინი ჩვეულებრივად ჩვენსავით ხედავენ სიზმრებს. და რომ არ იყოს სიზმრის ფაზა ძილის დროს, იქ ძილის ფაზები არსებობს, ხო? პუბერტატულ ფაზას ეძახიან და სხვათა შორის ეს ქართველმა მეცნიერმა აღმოაჩინა პირველად ეს ფაზა, მაგრამ მერე ისე იყო, ეს რკინის ფარდა რო იყო ჩამოფარებული, ეს ინფორმაცია უცხოეთში ვერ გავიდა და ამ მეცნიერის მერე ვიღაც უცხოელმა, ახლა აღარ გვარები არ ვიცი, ამ ქართველისაც კი არ მახსოვს, ბოდიშს მოგიხდით, იმან აღმოაჩინა და დღეს ითვლება მსოფლიოში გავრცელებული აზრი, რომ მას ეკუთვნის ეს აღმოჩენა და სინამდვილეში უფრო ადრე ქართველმა მეცნიერმა, აი ბოდიშს ვიხდით, ის ტალღა აღმოაჩინა, ტეტა-ტალღა, რომლის დროსაც აი როგორ არის, ალფა ბეტა ხო არის? თქვენ თუ სიზმარი არ ნახეთ, შესწავლილია. წახვალთ ლეთარგიულ ძილში, ვერ გაიღვიძებთ. ამ მდგომარეობა. სიზმრის ფაზის მერე იწყება აი ჯერ მსუბუქი ძილი, მერე ღრმა ძილი. ღრმა ძილიდან თქვენ რო გამოხვიდეთ, უნდა ნახოთ სიზმარი. და მე სხვათა შორის ამ ქალბატონს თუ სიზმარს საერთოდ ვერ ნახულობ. ხო არა ხო, მე მაქვს ეს ნახულობ, მაგრამ არ გახსოვს. არ გახსოვს, არ გახსოვს. თუ ღრმად გძინავს, ძილიდან რო გამოხვიდე, რა თქმა უნდა, სიზმარი უნდა ნახო. თორე თუ რა მოგივა? ლეთარგიულ ძილი ქვია მაგას და ადამიანები ზოგჯერ დღეები არსებობს კიდე ერთ რამეს კიდე, არსებობს კიდე ფსიქოკოდირება, რომელიც ეხლა მე შეიძლება თუ გინდათ ნუ დამიჯერებთ და ეს იყოს ექსპერიმენტი. მე შემიძლია თქვენ გითხრათ სიტყვა ყურში ორ ადამიანს და თქვენ ღამე ორივე ერთი და იგივე სიზმარს ნახავთ. ერთი და იგივე. აი გითხარი მე და იას, აბა. უნდა ეხლა უცბად. ეს გადაცემის მერე შეგიძლიათ შენ გაჩუქებს ერთ ოყნას, მე მეორე ოყნას. იცი რა საინტერესოა რომ მოტანილი აქვს ვიღაცისთვის უკვე. ხო, მაგრამ იცი რა არის ეხლა? სხვათა შორის სიზმარს სხვა დანიშნულებაც შეიძლება ქონდეს. არის სწავლებები სიზმრის, როცა შენ თავს პოულობ სიზმარში, ნუ აი ვთქვათ კარლოს კასტანედა და ასე შემდეგ, იუნგი არ არის ეს კასტანედაა და ნუ იწყებ ტრეინინგს იმითი, რომ დაინახვე შენი თითები, იმიტომ რომ ყველაზე კარგად იცნობ შენ ხელებს და მერე უკვე აცნობიერებ, რომ შენ შენი შეკვეთით გადაწყვიტე სიზმარში, ანუ შენ იწყებ კონტროლს სიზმრის და არა პირიქით, რომ შენ დაინახო შენი ხელები. მაღალი დონეა. მერე უკვე იწყებ შენი თავის დანახვას და სურვილების გამოთქმას, სად გინდა წახვიდე. ანუ ეს არის რაღაც საფეხურები, რომელსაც შენ გადიხარ და ნელ-ნელა აკონტროლებ. ადამიანი ატარებს სიზმრაში, ანუ ძილში ნახევარ ცხოვრებას, პრინციპში შეიძლება ვცდები ციფრში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არის ჩვენი ცხოვრების ცოტა დაკარგული დრო, ხო? კი, ცოტა არა, ცხოვრების აქტივობის. არა, აღდგენა მე მესმის რო ხდება ძალიან მნიშვნელოვანი რამეები ხდება. ჩვენ რომ არ ვიძინებდეთ. ეს ქვეცნობიერ ჩვენ ვერ ვაკონტროლებ და ძირითად ნაწილს მოსახლეობას საერთოდ არ ახსოვს თავის სიზმრები, ხო? მე სიზმრები არ მგონია. მე ამ ქალბატონს შევჩივლი, აი სამწუხაროდ ბოდიშს ვიხდი მის წინაშეც არ მახსოვს სახელი და გვარი, რომ მე იცით სიზმრებს არ ვნახულობ მეთქი. და საერთოდ თქვენივე სიტყვებიდან გამომდინარე თქვენ ლეთარგიულ ძილში უნდა იყოთ მაშინ რო არ ნახულობ. არა, მე გეტყვი. ესე იგი ნახულობ. ესე იგი მე ისეთ დროს ვნახულობ ამ სიზმრებს, რომ მერე გამოღვიძებულს აღარ მახსოვს. გამორიცხულიაო მითხრა თქვენ სიზმარი არ ნახობთ, იმიტომ რომ არ გაიღვიძებდითო. მაგრამ არსებობს კიდე კოლექტიური სიზმრები ძალიან საინტერესოა. აი ახლა რა განსხვავებაა სიზმრებს შორის? ჩვენ ოშო ვახსენე წეღან და ოშო ამბობს, რომ ჩვენ ადამიანები ფიზიკური სხეულის გარდა შევდგებით ენერგეტიკული სხეულიც ვართ. ანუ ეს ელექტრომაგნიტური ველი გვაკრავს, ანუ აურა ქვია და ამას სამშვილდველი ქვია კიდევ ჩვენი ქრისტიანული რელიგიის ენაზე. ეხლა ამ ენერგეტიკული შრეები, რომელიც ჩვენ გვაქვს ამ სხეულის გარდა, აი პირობითად ისინი დაყოფილია შრეებად. ეს არის ეთერული სხეული, ეს ასტრალური სხეული და მენტალური სხეული, მიხვდით? აი ოშო რაჯნიში უფრო მიდის ღრმად. აი როგორც ვთქვი, ფროიდი მივიდა ეთერული სხეულის სიზმრებამდე. ეხლა როცა სხეული არის ფიზიკური სხეულის, ანუ მე გაბრაზებული ვარ, თქვენ გეჩხუბეთ, შეიძლება ღამე დამესიზმროს კიდევ უარესად გაგლანძღო სიტყვაზე სიზმარში. ან მშიერმა დავიძინო და ღამე დამესიზმროს კაი შემწვარი დედალი და იქ რაღაცა. ეს ლოგიკური გაგრძელებაა. ხო, აი ჩაყოლა და ჩაყოლაზე გეტყვით, არის ფიზიკური სხეულის სიზმრები, რომელიც რეალურად მომხდარ ამბებთან არის დაკავშირებული დღის განმავლობაში, მაგრამ აი რაც შეეხება უკვე ამ დაჟე ოშო რაჯნიში მივიდა იქამდე, რომ აი ვთქვათ იგივე ჩვენი წმინდანებიც არა, ვთქვათ აი ბუდა, ისევე როგორც იყო ქრისტე, როგორც იყო მუჰამედი, ესო არისო კოსმიჩესკიე სნი, სნი შესტოვა წელა. ბატონო და დიახ, ისმენთ ბატონო დია. ეხლა მე მაინც მკვლევარი ვარ და ამ მიმართულებით ვმუშაობ, ჩვენ დავიწყებთ სიზმარზე, მაგრამ სიზმრის ფუძე არის ძილი. ძილი, ჩემი პაციენტები ძირითადად სიზმრებით მოდიან. აი, როდესაც აგრესიული სიზმრები აქვთ, ამ მძიმე სიზმრები, მერე ის გაივლიან გარკვეულ პროცედურას და სიზმრებიც ულაგდებათ. სომნოლოგია არის მიმართულება მეცნიერების, რომელიც სწავლობს ამ ძილის მომენტს და ქართულად როგორ არის ახლა ძილი და სიზმარი. აი, რუსულად ნახეთ როგორ არის სონ ი სნოვიძენიე. ანუ სიზმრის ნახვა ხდება, გამოტანა ხდება, თუ შეგიძლია შენ სიზმრიდან, ძილიდან გამოიტანო სიზმარი. სიზმარს აქვს აი ეს საოცარი თვისება, ეს არის ის დიდი სკივრი, სადაც ჩალაგებულია ყველა ინფორმაცია. შეიძლება ერთი მომენტი, რაღაცა მომენტი იყოს ჩართული, ის ჩალაგდეს. მე ეხლა ხელებზე თუ გადაიტანებენ ოპერატორები თავის ყურადღებას, მე გაჩვენებ, ვთქვათ, ჩემ ინტერპრეტაციას, როგორ არის სიზმრის ვარიანტი და როგორ აღიქმება. თუ საინტერესო იქნება. აი წარმოიდგინეთ, რომ ეს არის ადამიანის ფიზიკური სხეული და ეთერული სხეული, ანუ სიზმარი, ვთქვათ, ხო? ჩვენ როდესაც ვიძინებთ, ძილის დროს თვალებს ვყუჭავთ და ამ დროს მელატონინი გამოიყოფა, ანუ ეს ძილს აწესრიგებს, ეს არის მაინც მეცნიერული მიდგომა და ის რაოდენობა, რაც აწესრიგებს ამ პროცესებს და თვითონ აღქმის მომენტში, ხო, აი წარმოიდგინეთ ასეა, აი აქედან გამოდის ნელ-ნელა, როგორც ნინომ თქვა, სხვადასხვა ინფორმაციის წყაროები, ანუ ერთი იღებს ვთქვათ სმენიდან ინფორმაციას, მეორე ტაქტილურს, მესამე შეიძლება ყნოსვითი და აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია სიზმარი შევცვალოთ. მაგალითად თუ მუსიკას ჩავთავთ, იმის სიზმარი შეიცვლება და მუსიკოთერაპიის აპარატები არსებობს იაპონიაში სიზმარს შეუკვეთავ. თუ რაღაც ყნოსვით ამბავს, შეკვეთეთ, საკმაოდ საინტერესოა. ყნოსვას თუ შეცვლით რაღაცას და ის ისეთ იმედებს მიიტანთ რაღაც სასიამოვნოს, იქ სხვანაირი იქნება. დაახლოებით ვიყავი 20 წლის, როცა ვნახე სიზმარში ერთი ვარჯიში, რომელიც აბსოლუტურად ხსნის სტრესს, იხსნება ყველა უჯრედი და ხედავ სიზმარს, როგორ უნდა გააკეთო ეს ვარჯიში. ძალიან უბრალოდ გასაკეთებელია, 3 წუთი დილით, 3 წუთი ღამე. გადის პერიოდი და ვასწავლი ძალიან ბევრს და ყველა მეუბნება, რომ ძალიან მაგარია, ძალიან კარგია და მინდა გითხრათ, არსებობს ასტროფიზიკოსი ლევან თოთაძე, ესეთი ადამიანი არსებობს, რომელსაც მოუყევი ეს ამბავი და გავაკეთე მასთან ეს ვარჯიში. მითხრა, რომ ერთი წუთით მობრძანდითო, შემიყვანა ოთახში და მაჩვენა. არის ახალი გამოგონებული რაღაც აპარატი, რომელიც აკეთებს იგივეს. ანუ არსებობს ისეთი რამე, რომელიც შეიძლება შენმა ქვეცნობიერმა, ცნობიერმა, ზეცნობიერმა სიზმარში მოგცეს ინფორმაცია, ნუ ველოსიპედის ვარიანტი. შენ გამოიგონო და მერე იქ ვიღაცამ, თან მე არ მინდა დავასახელო ის, სადაც ეს აპარატი გამოიგონეს და მე მინდა შემოგთავაზოთ, ეს ძალიან საინტერესო სანახავია, თუ გინდათ. კი ბატონო. ვარჯიში ვარ ხომ? აი ესე. ფეხები ოდნავ განზე და უფრო გასაგები რო იყოს. ეხლა ეს ისე მიჭირავს დეტალია ესე. ერთი მუხლი წინ, ეს გაჭიმულია ეს ფეხი, მეორე მერე წინ, ოღონდ ხდება ტემპში, ისე რომ ლოყები უნდა მოძრაობდეს. აი თქვენ არ დამიჯერებთ, მაგრამ შეხედეთ, მე ვიცოდი რომ თქვენ ერთად დაჯდებოდით. ფერები ეს აკეთებს, არ შემილია. არა, თან მოვიტანე, ხო ფერები, თან ერთად დაჯდებოდით და თან გადაცემის თავში დავიწყე ეს. ორივე ვთხოვდებით? ჯერ შენ გათხოვდი, მე ამას მივხედავ მე. მადლობა. მადლობა გია, ძალიან დიდი მე მადლობა გია რომ გაგვამხიარებე. გასწავლით მერე რა უნდა გააკეთოთ. გადაცემის პირველ ნაწილში გვქონდა საუბარი პარანორმალურ მოვლენებთან დაკავშირებით. თქვენ გქონდათ საშუალება რომ თვალყური გედევნებინათ. ეკა ანდრონიკაშვილთან მინდა გადავიდე. კითხვით, ეკა, რამდენად ყოფილა შენს ცხოვრებაში შემთხვევა, როდესაც ყოფილა არა ზემიწიერი ძალა, რომელიც იგივე შენ სახლში მაგალითად რაღაც ნივთების გადაადგილებით იყო დაკავებული, ამ მსგავსი რაიმე ისტორია თუ შეგქონდა? ყოფილა. მე მყავდა სახლში ბარაბაშკა, რომელიც შიგადაშიგ ანთებდა მაგალითად ჯეზვეის, რომელიც იდგა გაზქურაზე და არავინ არ იყო სახლში, აი ვისვენებდით აგარაკზე კიკეთში ყველანი, და დედაჩემი ჩასულა და ის ცხელი დახვედრია და ყველასთან ვიწყებდით რეკვას ყოფილ ქმრებთან, აწმყოებთან და ასე შემდეგ, რომ ვინმე ხო არ იყო შემოსული და გაიცხელა წყალი, მაგრამ რატო არ დალია და წავიდა? არა, ნუ მოკლედ ირკვეოდა რომ არავინ არ იყო შესული სახლში და იყო სასწაული. რამდენ ხანს გრძელდებოდა ეს? გვინდოდა დაყრა ფქვილის, რომ იქნებ რაღაცა ნაფეხურები, ძაფების გაბმა, რომ თუ გაწყდა, ესე იგი მართლა რაღაცა დადის. აი საოცარება ხდებოდა ბარაბაშკაზე, რძეც კი დამიგია, რომ უნდა აჭამო და მაგარაკი მაქვს ტყეში, სადაც მე დარწმუნებული ვარ, რომ ელფები არიან. და იყო უსიამოვნო მოვლენაც, რომ ჩდებოდა რაღაც კუთხეში, დროის კონკრეტულ მომენტში, ეს ადრეულ წლებში რაღაცა საშინელი სუნი. აი აუხსნელად საშინელი სუნი იყო. მე არსად მას მერე არასდროს ესეთი რამე არ მიგრძნია და ეკლესიაში წავედით, მოვიტანეთ ნაკურთხი წყალი და სულ ინტენსიურად ვაპკურებდით იმ კუთხეში და მერე ეს სუნი გაქრა. ეს ძალიან ეს პარანორმალური მოვლენები, უცნაური მოვლენები თქვენ სახლში რამდენ ხანს გრძელდებოდა? ნუ ესე დრო არ იყო დათქმული, რომ აი ამდენი ხანი, მაგრამ სანამ მე იმ სახლში ვცხოვრობდი, სულ ნივთები ქრებოდა, მერე ჩდებოდა, მაგრამ საინტერესოა, რომ ამას წინათ ერთი თვის წინ დაახლოებით დავკარგე სათვალე, რომელიც ვიყიდე ამერიკაში, ძალიან მიყვარს, ძალიან მომწონს და ძალიან გული დამწყდა და ვერაფრით ვერ მიხვდი სად წავიდა. მანქანაში, ოფისში, სახლში ყველგან ვიძრო მიალე ჩავატარე დალაგებითი სამუშაოები. აი მანქანის სკამების სავარძლების ქვეშაც ვიყავი, ყველაფერი ვნახე, გავარეცხინე და დავაკრიალებინე და არ იყო. ამას წინ ჩემი შვილი მიმყავს გამოცდაზე და ვბრუნდები უკან, ჩემი მამიდაშვილი მიზის გვერდზე და უცებ სათვალე ჩამოვარდა მის მუხლებში. ოღონდ ნოდარ არ გატყობ, ეს რო არ ყოფილიყო, რომ მე გავაჩერე მანქანა ტრასაზე და ვიკითხე რომელი მხრიდან ჩამოვარდა, იმიტომ რომ არ არსებობს ადგილი საიდან წავიდა და დაბრუნდა. მე არ ვიცი ეს როგორ იქნება, რომ ნოდარ დაიჯერე, ზევით ქონდა შედებული რომ სპეციალურ სათვალეს. არა, არ ნოდარ დაიჯერე თუ არა მსგავსი რამე და ვისაც არ ჯერე ყველას ემართება. წავიდა და მოვიდა. მე არ ვიცი საიდან, მე არ ხსნი ამას რომ ეს რაღაც ცუდი ძალაშვება ან კარგი. მე ვამბობ რომ ნივთები შეიძლება გაქრნენ და მერე გაჩნდნენ ჩემ სახლშიც, ჩემ მანქანაშიც და ჩვენს რეალობაში. ჩემ მეზობლის ბარაბაშკას უყვარდა ეკალა ძალიან, სხვათა შორის ეკალა სჭამს. ეს ქართული ბარაბაშკა იყო. მე მაპატიეთ. გურული ბარაბაშკა. ნოდარ დაიჯერე ჯობია. ქალბატონი ნანა, რამდენად ხშირად გქონიათ შემთხვევა თქვენს ცხოვრებაში, როდესაც თქვენს გარშემო ხდებოდა პარანორმალური მოვლენები და ამ ყველაფრის დაჯერება გიწევდათ? დაჯერება არის დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად შემიძლია ეს აღვიქვა მოვლენა ზუსტად. როდესაც მართლაც პრაგმატული ხარ ადამიანი. რა თქმა უნდა, ხდებოდა ნივთების გადაადგილებაც, დაკარგვაც და როდესაც ვერ პოულობდი ან ნივთებს, არასოდეს არ დამებრალებია ბარაბაშკისთვის, არც სიზმრიდან გამოყოლილი ამბისთვის, იმიტომ რომ სიზმრებიც უფრო ხშირად მავიწყდება, რო არ მოგატყუო. და მერე მითხრეს ასეთი რამ, რომ როდესაც აი ესე დაკარგავ ნივთს, რომელიც ვთქვათ იდო ამ ადგილას და მერე ნუ თავს ვიკლავ და აღარ არის. ასეთი რამ მასწავლე შეიძლება გამოგადგეს თქვენც. აიღეთ თუ არა რაღაც პატარა თავსაკრავი ან ქამრის დაბმა თუ ან ქამარი და გამოავი მაგიდის ან სკამის ფეხს და უთხარი, იცოდი აუცილებლად მოვჭრი ამ ფეხს თუ შენ არ მაპოვნინებ. სხვათა შორის არ მქონია არასოდეს შემთხვევა არც ერთხელ, რომ აი ეს საგულდაგულოდ ნაძრენი და დაკარგული ნივთი ამ მეთოდის გამოყენების შემდეგ ეს ყველაფერი არის ალბათ სრულწმენა, რომლისაც სჯერათ ადამიანებს. ხო რისი ფეხი უნდა მოჭრა სკამის ან მაგიდის? ხო, ესე არ მასწავლებინეთ. მაშინ შეიძლება სახლში მთელი ავაჯი არ მასწავლებინეთ. აი მაგ დროს ეტყობა იმდენად ვისაც ჯერა რომ ეხა მე ამას რო დავაბამ აუცილებლად ვიპოვი, მერე ანუ ეს რაღაცა კიდე გვასწავლებ. გია გვასწავლებ კიდე რაღაცა ფეხს რო გატეხავს, ფეხს რო გატეხავს, მეფე პატარძალი. ხო. აი ეს ნატეხი უნდა ამოიდოთ თავქვეშ. რამდენჯერ აუცილებლად ნახავთ საბედო. ძალიან ბევრჯერ მთელი თბილისის თემშების ნატეხები მაქვს ჩემ ბალიშის ქვეშ და არაფერი არ აი ეხა ეს რო გაჩუქა გიამ, ეხლა ნახავ. აი შენ არ არის სენსორულად მზად რომ ნახოს. არა, როგორ არ ვერ ყველა ნახვავს. არა, გააჩნია რომელ მხარეს ამოდო ის. ნუ ყველაფერს თავისი მნიშვნელობა აქვს. მე კიდე აი ესე ვაანალიზებდი მეგობრების სიზმრებს და ისეთ რაღაცებს გებულობდი, რომ ჯობდა რომ არ ეთქვათ არაფერი. ცრურწმენებში ცრურწმენები ადამიანებში. ია, რამდენად გაქვს მაგალითად შენ ცრურწმენები, როდესაც შავი კატა გადაგირბენს, ან მაგიდის კუთხეში არასდროს არ დაჯდები. მე მაგალითად, როდესაც გადაცემისთვის ვემზადებოდი, ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანის ცრურწმენა გადავიკითხე, რომელიც თუნდაც ჰოლივუდის ვარსკვლავებს, შენს კოლეგებს, ოკეანს გაღმა გააჩნიათ, მაგალითად. კეიტ ბლანშეტი ყოველთვის ატარებს თან ფილმიდან ბეჭდების ბრძანებელის შერჩენილ ერთ-ერთ სიმბოლოს და ფიქრობს, რომ მის გარეშე, ამ ყველაფრის გარეშე მისი ცხოვრება იქნება. ბლანშეტ სანამ აქ ფილმს გადაიღებდნენ, კითხვა გამიჩნდა იახო. მანამდე ალბათ არ ქონდა ეს ის. კრისტიან ბეილს მაგალითად ფიქრობს, რომ აუცილებლად უნდა დააკაკუნოს ხეზე იმისთვის, რომ ის არ გაითვალოს. პარის ჰილტონი ღრმად არის დარწმუნებული იმაში, რომ აუცილებლად უნდა ქონდეს თილის მა თან, თორემ მისი საქმე წავა ძალიან ცუდად. სელმა ჰაეკი ყველა ოთახის ზღურბლზე მარჯვენა ფეხით გადადის და ბავშვობიდან მიაჩნია, რომ ეს არის აპრობირებული გზა წარმატებისთვის. ვუდი ალენი ხანდახან სპეციალურად ტანის უკუღმა მიმართულებით მოძრაობს იმისთვის, რომ მისი საქმეები წავიდეს. მოკლედ, აი ესეთი ძალიან ბევრ ადამიანს ჯერზეა რო ადგები მარჯვენა ფეხი დაადგი ჯერ რო ახალი ფეხსაცმელი ღამე არ გაიზომე. ეს სხვა შორის ჩემ სასწაული არამე კატა თუ გადაგირბენთ შავი კატა, ეს არის სასწაული, იმიტომ რომ გზას წმინდავს და არის ძალიან კარგი. ძალიან კარგია ეს კატის გადარბენა მართლა მე. მეორე რა თქვი? დაელოდე. მაგიდის კუთხეში არა, მაგიდის კუთხე, სხვათა შორის მაგიდის კუთხეზე უნდა გითხრათ. ადამიანი, რომელიც მაგიდის კუთხესთან ჯდება, ის თავის ცხოვრებაში მოძებნის თავის კუთხეს. ეს არის ყველაფერი ტყუილი. თქვენ უნდა დაჯდეთ. წელი რო არ ვერ გათხოვდება. ნუ ეს მოიგონა ვიღაცა ბოროტი. საქართველოში მოსაზრება, როდესაც შენ თავს ჩააგონებ რაღაცას, რომ ეს ყველაფერი აგისრულდება ან არ აგისრულდება, მაგრამ დღეს ძალიან ბევრი ადამიანი უკვე სარგებლობს პირადი ფსიქოთერაპევტის სერვისით, როდესაც მათ ყავს ადამიანი, რომელიც ეხმარება ამ ყველაფერში, გათვიცნობიერდეს აი ამდენ ინფორმაციაში და შემდეგ ამ ადამიანებს ამ ყველაფრის ჯერებს. მოდი, გია სურამელაშვილი და მისი პირადი ფსიქოთერაპევტი დავპატიჟოთ სტუდიაში და ვკითხოთ რეალურად რა დახმარებას აღმოუჩენს ფსიქოთერაპევტი მას. გია, რა დახმარებას გიწევს ფსიქოთერაპევტი? რატო გჭირდება? რა ვიცი, ეს ალბათ უფრო პიროვნებაზეა დამოკიდებული. მე ძალიან ხშირად მჭირდება. აქამდე მეგონა რომ არანაირი საჭირო არ იყო ეს ყველაფერი. ეს შეიძლება ფილმებში მინახია, მაგრამ რომ მივხვდი რომ აშკარად რაღაცა სხვა ძალა მჭირდებოდა, ძალიან ვიღლებოდი, იცი, არსებობს ძალიან ბევრი რაღაცა, რასაც ქვია ელემენტარად თვალი. მიგრძნია რომ აი ძალიან კარგად გრძნობ თავს, მაგრამ აი ნათქვამია რომ დედის თვალიც ხანდახან შვილს შეიძლება ფსიქოთერაპევტი თვალს არა, არიან სხვათა შორის. საიდან დამჭირდა მეთქი, როცა ძალიან ზედმეტად გადავიღალე და ალბათ ძალიან როგორც ჩვეულებრივად ძალიან ბევრი ადამიანი მიმართავს, მეც მივმართე. გასაგებია, ქალბატონო ნანა, თქვენთან მინდა გადმოვიდე კითხვით. რეალურად რა არის ფსიქოთერაპევტი? შეიძლება ძალიან დიდი შვება ვერ ვიბრძენი, ძალიან უცხოა დღეს საქართველოში. ალბათ ერთეულები სარგებლობენ ამ სერვისით. რა დახმარებას აღმოუჩენთ თუნდაც თქვენ გიას? რამდენადაც უცხოა, იმდენად საჭიროა. გიასთვის, ასე ვთქვათ, ხდება ასეთი შემთხვევები, რომ გია არის ძალიან დატვირთული. ძალიან ბევრი კონცერტები აქვს, ძალიან ბევრი მსმენელი ყავს, ანუ და ძალიან იღლება. ასეთ შემთხვევაში ნამდვილად სჭირდება დახმარება. მე მასთან ვსაუბრობ, თუ მაგალითად მოხდა ისეთი მომენტი, რომ გია ძალიან გადაიღალა, შემდეგ მე მასთან შევდივარ მედიტაციების სახით. ხშირად დამიგვიანებია გასვლა, კონცერტი დამიგვიანებია, იმიტომ რომ არ ვიცი რა მჭირს, მაგრამ აი ძალიან აღარ მინდა რომ გავიდე და ამ დროს უნდა გავიდე. ეს ეხება სამსახურს, ეს ეხება შინაგან ემოციურ რაღაც განწყობას, ხო? და ამ დროს ადამიანები მელოდებიან უნდა გავიდე და აი ამ დროს მე აღარ მინდა რომ გავიდე. და რა ხდება ვერ ხვდები. ანუ მე ვიხდი ერთხელ ვიყავი შენს რესტორანში დიდი ხანი არ გამოდიოდი და ეგ ხდებოდა. სხვათა შორის ერთი რამე მინდა გითხრათ, არსებობს მისტიური დაწვავი. მე ძალიან მაინტერესებს ერთი რამე. თვალი რომელიც მოდის ამ დროს მაყურებლიდან, ზოგჯერ არის ხოლმე ადამიანი, რომელიც იცავს, გადაუდგება, ანუ ასტრალურად გადაუდგება და თავის თავზე იღებს ამ დარტყმას. გეთანხმები ბატონო გია, ეგ არის ნამდვილად რეალობა და ჭეშმარიტება, მე მაგაში თქვენ გეთანხმებით, იმდენად, რამდენადაც არსებობს ეს ყველაფერი. ასეთ შემთხვევაში მე დაცვითი საფარველი ვარ გიასთვის. გასაგებია, მოდი მაყურებელს ავუხსნათ, ბუნებრივია ბევრისთვის ეს ეხლა არის გაუგებარი, ისინი ხედან ტელეეკრანებთან და შეიძლება ბევრი ფიქრობს, რომ რა თემაზე საუბრობს საერთოდ ეს ადამიანები ამ სტუდიაში. რეალურად რას ნიშნავს ეფარებით, იცავთ ამ ადამიანს? ანუ ჩემი ენერგიები უფრო მეტად მოზღვავებულია გიას ენერგიებთან შედარებით. როცა მე ვთქვათ ენერგია მეცლება და ვგრძნობ რომ მე აი ეხლა ვეღარ გავალ. იმიტომ რომ არ ვიცი რა მჭირს. მე თვითონ ამ დროს ვერ გრძნობ რა გჭირს შენ. ხო, მაგრამ გადაღლა ერთია რომ გადაიღალე და დაარწმუნე ამაში ემოციურად ემოციურად აგრესიული ვარ და აღარ მინდა, იმიტომ რომ ხან 2 საათზე მღერი ვარ, ხან ღამის 3 საათზე მღერი ვარ, ერთ ადგილზე, მეორე ადგილზე, მესამე ადგილზე. ელემენტარულად ხდება და ენერგია გამოჩნდება და ამ დროს ნორმალურად ხარ, მაგრამ აი ენერგიულად ადამიანები ვიღლები. ამ ყველაფერზე მაგრამ არ უნდა მღეროდე ასე ღამის 2 საათზე, როცა არ გინდა ხანდახან უნდა იმღერო, ხო? ეს ხდება სისტემატიურად, ია და რაღაცა იფიტები, შინაგანად იფიტები და ეს არის სამსახური და მერე კიდე მეორე მხრივ არის, რომ იმ 2 საათზე, ღამის 2 საათზეც ჩვეულებრივად ადამიანებს, ვისაც არ ძინავს, ისინი გელოდებიან. რომელიც ახლა შენს გვერდით ზის, არის ადამიანი, რომელიც შენ გაძლევს დამატებით ენერგიას. ნუ ის რაღაცა 10 წუთიანი, 15 წუთიანი იმიტაცია. ვაკეთებ? ბატონო? მედიტაციებით მუშაობ, ბატონ გიას ქონდა თქვენ შეკითხვა გისმენთ ბატონო. ერთი შეკითხვა. ეს ძალიან დიდი ფუფუნებაა, მინდა გითხრათ. ძალიან მაგარია, იმიტომ რომ ერთ საათიანი ვერ გამოვა ვერაფერი. იმ წუთში გჭირდება ქალბატონო, ხო? საქართველოში ალბათ არ არის ეს ძვირი იმ წუთში 10 წუთი, 15 წუთის განმავლობაში გჭირდება, რომ რაღაცნაირად ენერგია მოიკვიფო. და აი ამ ენერგიას რომ მოიკვიფავ, ეს აქეთ. მე მგონია რომ ეს არის ჩვეულებრივი კაპრიზი, ბოდიში, ეხლა პირადად კი არ გეტყვი, ზოგადად, მეც ხო ჩემი აზრით, ეს არის რაღაცა კაპრიზი, რომ მინდა, არ მინდა, მინდა, არ მინდა, სხვა ადამიანი ენერგეტიკას, მე ძალიან დიდი ენერგიის პატრონი ვარ და როცა ვისაც დაგჭირდებათ მობრძანდი. ხო, მაგრამ შენ ღამეს 2 საათზე, 3 საათზე არ რა არის, ეკა? იქ ვდგავარ და ვერთობ რა მნიშვნელობა აქვს? კაპრიზი ეხლა ჩემს არა, შენზე კი არ ვიძახი, ზოგადად რა არის კაპრიზი არა, როცა ძალიან ეს სამსახურს ეხება და ვის მეკაპრიზო? დუხჭირად აქვს ცხოვრებაში საქმე და ვისაც უფრო თქვათ რაღაცებიდან გამომდინარე აქვს, ანუ და არა ის რომ თქვათ შოუ ბიზნესში არა აქვს რაღაც თქვათ ესეთი კაპრიზები მე მაქვს საყვარელთან, საყვარლებთან. რატომ არ აქვთ ეგეთი მეგობრებთან და ეხლა რასაც ეხება მე ვსაუბრობ სამსახურზე. მე ახლა ცოტა ფიზიოგნომიკასაც ვსწავლობდი თავის დროზე ყველაფერი, ანუ შეთავსებადობა პიროვნებების გარდა სულიერის არის ფიზიკური შეთავსებადობა. ქალბატონო ნანა, თქვენ პროფესიით რა ბრძანდებით? მე პროფესიით მისი პარაფსიქოლოგი ვარ. ეს პროფესია არ არის. პროფესია არა, პროფესია სულ სხვა რამეა. ანუ თქვენ ეხლა წარმოგიდგინეთ თავი როგორც ფსიქოთერაპევტი. მე არ წარმომიდგენია თავი ეს თქვენ. ასე გაგვაცნეს თქვენი თავი, ხო? თქვენ ასე მიიღეთ ფსიქოთერაპევტია? რატო გეუბნებით ეხლა, იცით? ხო. თერაპია ეს არის ის დარგი, რომელიც კლასიკურია და მე შევალე 30 წელი თერაპიიდან, ბევრი გავიარე ყველაფერი და რო დამემკვიდრებია ჩემი ადგილი ფსიქოთერაპიაში, კიდე გავიარე გამოცდა და დავიმკვიდრე. ანუ ეს ის ბარიერია, როდესაც ელემენტარული სამედიცინო განათლება მაინც უნდა გქონდეს. ეს ისე კი არ გეუბნებით მე თქვენ. ხო, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? თუნდაც ამოჩემება იყოს გიას თუ რამე არა, ეს დამამთავრებინე რა. მუშაობს. დამამთავრებინე, რა, არ დამიმთავრებია ჯერ, ხო, თუ გინდათ გავშალოთ პროცესი, ხო, თუ გინდათ ჩამჭერი მერე. ეს არ არის არც ჩეხოვი და არც ამერიკული, ეს არის ქართული მსოფლმხედველობა, ჩემი დამოკიდებულება, ხო? ნანა არის ჩემი კოლეგა, ექიმი, იცის ჩემი ფაქიზი დამოკიდებულება ფენომენებთან მიმართებაში. მე ხო არ იცი ჯერ რა დამოკიდებულება, უბრალოდ უხსნი. ეს არის ზიარჭურჭელების კანონი თქვენ შორის შეიქმნა რაღაცა, თქვენ ახართ დონორი, ქალბატონ ნანას აქვს დიდი ენერგია და გარკვეულ მომენტში თქვენ ერთმანეთს ავსებთ. კვებავს. ამიტომ ის თვითონ თერაპიული ეფექტი აქ სამედიცინო ამბავი აქ არის ელემენტარულად თქვენი ფსიქოტიპის მოწესრიგება, თქვენი მეგობარია ნანა, შეიძლება კაციც ყოფილიყო. არა, მეგობარი ხო არ იყო აქამდე? ხო, მაგრამ გახდა მეგობარი, იმიტომ რომ მისი გავლენა თქვენ მიმართ უფრო დიდია. გამიგეთ? მაგან თქვენ, აი, ნახა, რომელსაც უნდა მოეფეროს თანდათანობით ნელა და გამოგზადათ როგორც შვილი. გამიგე? აი მისი დამოკიდებულება თქვენ მიმართ არის, როგორც აი ბაბუა და შვილიშვილის ასაკზე არ ვამბობ მე. აი ის რომ უნდა მოგეფეროს, აიღო მზრუნველობა თქვენ თავზე და აი მზრუნველობა ითქმება ეხლა როგორც თერაპია. გასაგებია. ერთგვარი რეზიუმე გვინდა გავაკეთოთ დღევანდელი გადაცემის, საკმაოდ აქტუალურ თემას შევეხეთ გადაცემის პირველ ნაწილში და გადაცემის ბოლო ნაწილიც გვინდა სწორედ აი ამ თემით დავასრულოთ. ჩვენ გვქონდა მამა ალექსანდრესთან მინდა გადავიდე ბოლო კითხვით გადაცემის პირველ ნაწილში რამდენიმე კონკრეტული შემთხვევა, როდესაც ზებუნებრივი ძალები მოქმედებენ კონკრეტულ ადამიანებზე. ეკა ადრონიკაშვილიც საუბრობდა სტუდიაში უკვე ამ ნაწილის დროს მსგავსი პრობლემის შესახებ, რა შეიძლება იყოს მამაო გამოსავალი, იმიტომ რომ რეალურად აჭარაში იგივე შემთხვევა, თბილისში იგივე შემთხვევა ხდება. შეიძლება ეს ყველაფერი იყოს ვიღაცის ხუბრობა, არავინ არ იცის, შეიძლება იყოს ზებუნებრივი ძალის მოქმედება ან რაღაც სხვა პროცესი. ამ შემთხვევაში რა გამოსავალი არსებობს? იცით რა არის ეხლა უსმენდი აი მეორე ნაწილში განსაკუთრებით და ხედავ რომ ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ინფორმაციული ვაკუუმია რელიგიური, ერთი რელიგიური მსოფლმხედველობის ირგვლივ. აი ჩვენ თავს, ვთქვათ, ქრისტიანებად შეიძლება ვუწოდებდეთ და ამ დროს შეიძლება ვთქვათ, რომ ბუდა და ქრისტე იყოს ერთ დონეზე. ჩვენ თავს შეიძლება ქრისტიანებად ვუწოდებდეთ და ვლაპარაკობდეთ, რომ სახლში ვყავდეს კეთილი ბარაბაშკა. ჩვენ თავს ქრისტიანებს ვუწოდებდეთ და რაღაც სხვა რა პარაფსიქოლოგი მოვიყვანო და ენერგეტიკით მე დამუხტოს და მე დავმუხტო ის. ანუ ეს სრულიად გარე არა რელიგიური აზროვნება. ეს არის დეგრადირებული უკაცრავად გამოთქმაზე რელიგიური აზროვნება, როცა ადამიანები აი ესეთ სრულ რწმენებზე აგებენ თავის ცხოვრებას, რაც აუცილებლად დასრულდება წარუმატებლობით. ეს არ იქნება წარუმატებლობა არა პროფესიულზე ლაპარაკი, არამედ სულიერი ცხოვრების წარუმატებლობით. როცა მიენდობი შენ საკუთარ თავს, საკუთარ სიზმრებს, ხილვებს თუ პარაფსიქოლოგს და იწყებ ამით ცხოვრებას და შენ ახდენ მთლიანად შემოგყავს ეს გაურკვეველი ძალები, თუმცა ეკლესიურად ძალიან გარკვეულია, მაგრამ გაურკვეველი ძალები შემოგყავს შენ ცხოვრებაში და მათ ზემოქმედების ქვეშ შენ მოქმედებ, რასაკვირველია ეს ყველაფერი დამთავრდება. ძალიან დიდი მადლობა, უბრალოდ ჩვენი საეთერო დრო ამოიწრო, ყველანაირ საეთერო დროს გადავაცილეთ. ძალიან დიდი დაიჯერეთ, ვინდ არა მე ორჯერ მომიღუტუნა რაღაცა მაგ ოღონდ მთელი სერიოზულობით. ეხლა ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ვინც დღევანდელი დღე ჩვენთან ერთად გაატარა. ვისაუბრეთ თემის შესახებ, რომელიც ბევრისთვის იქნება დაუჯერებელი. შეიძლება საზოგადოების ერთმა ნაწილმა დაიჯერეს, უბრალოდ ჩვენ გეტყვით გადაცემის ბოლოს. ჩვენ დღეს ვსაუბრობდით და დავსვით კითხვა, მითები თუ რეალობა, ბოლოს კი გეტყვით, გინდ დაიჯერეთ, გინდ არა. ეს იყო თოქ-შოუ 100 გრადუსი ცელსიუსი, ერთმანეთს შევხვდებით ერთი კვირის შემდეგ კიდევ ერთი ცხელი თემით. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად.